გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. დილა მშვიდობისა და კაი გამარჯობა ყველას. შევბერეთ საქმიანი დილა TV პირველზე. ცხადია მას ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი წარმოგიდგენს. ეროვნულმა ბანკმა, საქართველოს ეროვნული ბანკის პოლიტიკის კომიტეტმა 23 ოქტომბრის სხდომაზე რეფინანსირების განაკვეთის 1%-ული პუნქტით 8.5%-მდე გაზრდის გადაწყვეტილება მიიღო. ლარის ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსი კვლავ გაუფასურებულ დონეზე ნარჩუნდება და ინფლაციაზე ზრდის მიმართულებით ახდენს ზეწოლას. შემდეგი სხდომა დეკემბრის 11-ში დაიგეგმა. ეროვნული ბანკი იმედიანად არის გაწყობილი, მესამე კვარტალში მიმდინარე ანგარიშის ბალანსის გაუმჯობესება გაგრძელდება, აცხადებს გვენეტაძე. საგარეო სექტორის პოზიციური ტენდენციების შენარჩუნება მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებასთან ერთად მოვლენების არხით გაცვლითი კურსის გამყარებას ხელს შეუწყობს და შედეგად საშუალოვადიან პერიოდში ინფლაციის სასურველ დინამიკას უზრუნველყოფს. 102,700 მომხმარებელი, სწორედ მათ რეფინანსირების განაკვეთზე მიბმულ სესხებზე 1% განაკვეთით, ჯამში 2%, თუმცა გუშინდელი გადაწყვეტილებით 1%-ით გაეზრდება. საზოგადოება და ბანკებმა ცვლად 1% განაკვეთზე მიბმული სესხები მიმოიხილეს და 2019 წლის 1 სექტემბრის მდგომარეობით ასეთი როგორც თქვი 102,700 სესხია გაცემული და შესაბამისად სასხებლების 1% განაკვეთი 1%-ული პუნქტით 8.5%-მდე გაეზარდა. სწორი და დროულად მიღებული გადაწყვეტილება იმის საწინდარი იქნება, რომ 2019 წლის ეკონომიკური ზრდაც, შემდეგი წლის ზრდაც ოპტიმალური და მაქსიმალური იქნება. ესე უპასუხა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ ჟურნალისტის კითხვას, რა გავლენას მოახდენს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება ეკონომიკურ ზრდაზე. ფაქტია, ეროვნული ბანკის ეს გადაწყვეტილება მომავალ წელს დაახლოებით 6 თვის განმავლობაში შეაფერხებს ეკონომიკურ ზრდას. ასე შეაფასა პრემიერ-მინისტრმა თავის მხრივ უშინ საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. კოვზანაძე, ირაკლი კოვზანაძე ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება უფრო ანდრე უნდა დაეწყო. იქიდან გამომდინარე, რომ ინფლაცია მნიშვნელოვნად აცდენილია მიზნობრივ მაჩვენებელს, გადაწყვეტილებას აუცილებელს, თუმცა დაგვიანებულს უწოდებს. აი, ესეთი პასუხი გასცა რეპორტიორის კითხვას ირაკლი კოვზანაძემ, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ. კობა გვენეტაძე კი BMG-ს კიდევ ერთ კითხვაზე ესწრებს პასუხს, რომელიც პროგრეს ბანკის გახმაურებულ თემას ეხება. პროგრეს ბანკი დღესდღეობით უკვე აღარ არსებობს, ამიტომ შეუძლებელია მისი შემოწმება. ესე პასუხობს კობა გვენეტაძე საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს დამფუძნებლის მამუკა ხაზარაძის მოწოდებას ეროვნულმა ბანკმა გაასაჯაროოს ტრანზაქციები. შეხვედრები ჰქონდა გუშინ ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტს სოსო ფაკაძესაც, ის პარლამენტის თავმჯდომარეს არჩილ თავლაკვაძეს შეხვდა. დაუშვებელია ისეთი კანონპროექტის მიღება, რომელიც ნეგატიურად აისახება ბიზნესსა და ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე. ესე ეხმაურება ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტის შეხვედრის სულისკვეთებას არჩილ თავლაკვაძესთან. კიდევ ბიზნესზე კომპანია ტრამოს ვიცე-პრეზიდენტი და მთავარი ფინანსური ოფიცერი უილიამ მარკშტეინი ბათუმში ლოგისტიკური ხაბის შექმნის პერსპექტივაზე საუბრობს და ამ დეტალებზე მან თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმის საინვესტიციო პანელზე საქართველოს განვითარება მიზნობრივი ინვესტიციების ხელშეწყობა ისაუბრა. ყატარის მსხვილი საზღვაო გადამზიდავი კომპანია მილაჰას აღმასრულებელი დირექტორი კი მიიჩნევს, რომ საქართველოს გამორჩეული ქვეყანაა და როგორც აბდულაჰმან ესა ალ-მაინი, ეს აცხადებს ჩენეს ბატონი, საქართველოს რეგიონში აქვს შესაძლებლობა ეს პოზიციები კიდევ უფრო გაიმჯობესოს და იზრუნოს მის გაუმჯობესებულ საინვესტიციო შესაძლებლობებზეც.
დილამშვიდობის ყველას, მოგესალმებით. კი ჩხუბობენ და ხოცავენ ერთმანეთს და მსოფლიოსაც ატორტმანებენ თავიანთი სავაჭრო ომების ისტორიებით, მაგრამ პირველად ისტორიაში ამ არაჩვეულებრივი პლანეტა დედამიწისა მას ყავს უფრო მეტი მდიდარი ჩინელი, ვიდრე მდიდარი ამერიკელები, რომელთა დომინაცია ფაქტიურად ხელშეუხებელი იყო ბოლო დეკადის განმავლობაში, ვინც ეს რეალობა ესეთია, რომ ეს კრედიტ სუისის ანალიტიკოსების კვლევის თემა არის. მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი ბანკის კრედიტ სუისის ყოველწლიური გამოკითხვა მოკვლევის საფუძველზე 2019 წლის ზაფხულის მდგომარეობით ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში ასეთი მინიმუმ 100 მილიონი ადამიანია, ხოლო შეერთებულ შტატებში კი 99 მილიონი. ცხადია, მოსახლეობის რაოდენობის შეფარდებით შეერთებული შტატები კვლავ ლიდერობს 30.7%-ის შესაბამისად, ხო და როგორც დასაწყისში ვთქვი, კი აქვს სავაჭრო ომები გაჩაღებული, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ ამ ორი ქვეყნის მდიდართა ქონებამ ჯამურად 5 ტრილიონით განიცადა ზრდა და ამას ადასტურებს სწორედ კრედიტ სუისის ეკონომიკისა და კვლევების დეპარტამენტის დირექტორი, ეს პიროვნება არსებობს, ჰანეტ ჰეჩლერ-ფაითჰერბე და ამ ყველაფერზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ ჩინეთმა შეატორტმანა ამ შემთხვევაში მდიდართა რაოდენობიდან გამომდინარე ამერიკის დომინაცია. თუმცა ცხადია, ეს უკავშირდება მთელ ქონებას. კარგი, დაუბრუნდეთ საქართველოს. ჩინურ-ამერიკული ტრილიონები ვინატროთ ჩვენთან ინვესტიციებად. მანამდე კი ეროვნულმა ბანკმა მიიღო გადაწყვეტილება, რომელსაც ყველა ელოდა, ნაწილი მას დაგვიანებულის, ბევრი ჩივის რეფინანსირების განაკვეთის გადახედვის შემდეგ სესხების გაძვირების გაუძვირდა 2%-ით, ასიზავა, ესეთი ულმობელი რეალობა, რომელსაც ვხედავთ, ვაფიქსირებთ და რომელსაც აქვს კონკრეტული მიზეზები და შესაბამისად დამდგარი შედეგებიც. ეროვნული ბანკი დეკემბრის შუა რიცხვებამდე სწორედ ამ დამატებით შემოკავებულ და უმთავრეს თავისი არსენალიდან ფაქტორთაგან, იარაღთაგან აამოქმედებს, აამოქმედა კიდეც უკვე, რომელიც აუცილებლად დადებს შედეგს და ეს პირველ რიგში აისახება კურსზე, თუმცა ლარის კურსი ცხადია შედარებით დაკორექტირდება, თუმცა ამის ფასიც იქნება გადახდილი და ეს არის ის შეგნებული არჩევანი, რომელიც ყოველგვარი შელამაზების გარეშე, ესეც ჯობს, რომ ითქვას, გადაწყვიტეს მთავრობამ და ეროვნულმა ბანკმა. ანუ არჩევნებამდე ერთი წლით ადრე მთელი ადმინისტრაციული ბერკეტები და რეგულატორის ლეგიტიმური საშუალებები მიმართული იქნება ინფლაციის აშვებული ტემპის მოსათოკად, რომლის დაგეგმილ პარამეტრთან მიახლოებას, ანუ დაახლოებით 3%-იანზე, ეროვნული ბანკი დაბრუნებას მხოლოდ გაისად გაზაფხულისთვის გეგმავს, ანუ ზუსტად 6 თვეში ელის, როცა როგორც ვთქვათ, ეკონომიკურ ზრდასაც გუშინ შეელია საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია. გითხრათ სიმართლე, იმდენად დაგვიანებულია ცალკეული გადაწყვეტილებები და იმდენად ცოტა დრო არის არჩევნებამდე ეკონომიკიდან და მისი კანონიკიდან გამომდინარე, რომ რაიმე არსებობდა დრამატულ მოტრიალებას ეკონომიკის პოზიტიური ზრდისკენ არ და ვერ უნდა ველოდოთ. ყველაფერს თავისი კანონები აქვს, მათ შორის სწრაფი ზრდის კუთხითაც, ასე რომ ეროვნული ბანკის გუშინდელი გადაწყვეტილება არის სრულ უნისონში მთავრობის ხედვასთან და ამას არავინ უნდა ერიდებოდეს. პირიქით, აქ ცალსახა კოორდინაცია და ჭიდრო კომუნიკაციაც არის საჭირო, რომ გადაწყვეტილება რეფინანსირების გადახედვაზე, ანუ ფაქტიურად არჩევანი ცუდს და ვარეს შორის გააქარწყლო იმით მაინც, რომ ამ მძიმე არჩევანისას ბოლო-ბოლო მარტო არ ხარ. მოდუნდები მაინც ბოლო-ბოლო ესეთი საყოველთაო დაძაბულობის ფონზე. ცხადია, ეს უმალ გამოიწვევს ლარზე ფასის მატებას, ანუ ფული გაძვირდება და შესაბამისად მე მაინც ველი კურსის გარკვეულწილად დაკორექტირებას, ანუ ლარის შედარებით გამყარებას. საზოგადოება და ბანკები, ასევე გიორგი კეპულაძე ადასტურებენ სტატისტიკას, რომ 102,000-ზე მეტ მსესხებელს გაუძვირდა სესხი 2%-ით, ეს ფაქტია, თუმცა დიდ სურათში მე ამრჩება შტაბ-ბიჭდილება, რომ გადაწყვეტილების მიღებნი აკეთებდნენ სწორ დასკვნებს ჯამში, ამ შემთხვევაში გულისხმობ ეროვნულ ბანკს და საქართველოს მთავრობას, სვამდნენ და პასუხობდნენ, აანალიზებდნენ და პასუხს იღებდნენ მთავარ კითხვებზე. როგორ ან რატომ მივედით ამ ვითარებამდე? თუმცა მაქვს პასუხის სავარაუდო ვერსიაც, რომელიც დარწმუნებული ვარ ყველაზე მეტად ტირაჟირებს სახელმწიფო მაამებელთა წრეებში. რა გავაკეთოთ? დაიქცა გარშემო ყველაფერი და ჯამში სულ ყველაფერი საგარეო ფაქტორების ბრალია. ანუ იხო, აგერ მორიგი საზეპირო ფუნდამენტური ფაქტორები წესრიგშია.
ფუნდამენტური ფაქტორები წესრიგში. ოღონდ ვინ განსაზღვრა ეს ყველაფერი წესრიგად, ან როგორ შეიძლება ფუნდამენტურ ფაქტორებად იწოდებოდეს, ან მის წესრიგად სრულად მცდარი ეკონომიკური პოლიტიკის გადაწყვეტილებები, განსაკუთრებით ბოლო 3-4 წლის განმავლობაში. ერთიც დანამდვილებით ვიცი, რომ ყველაფერი ამით სადამდეც მივედით, რის გამოც მივედით და რატომაც მივედით, ზარალდებით ყველა. და ვღარიბდებით ასევე ყველა უკლებლივ საქართველოს მოსახლეობა. ეს არის რეალობა. დანარჩენისთვის არსებობს BMG და გავაგრძელებთ ამ თემის ანალიზს. გადავხედოთ, როგორი ვაჭრები ვიყავით ბოლო 9 თვის განმავლობაში. არც მანამდე უქნივართ ღმერთს როგორც ვაჭრები, მაგრამ სტატისტიკა განვაახლოთ, მაინც ადავართ. ეგეც მაინც ვიცოდეთ. 2019 წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოში საქონლით საგარეო ვაჭრობის ბრუნვამ, ცხადია ეს საუბარია არადეკლარირებული ვაჭრობის გარეშე 9 მილიარდ 193 მილიონს გადააჭარბა. დოლარზეა საუბარი, ცხადია. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით აღნიშნული მონაცემები წინა წლის მონაცემებთან შედარებით 9% მეტია. 2019 წლის იანვარ-სექტემბერში 10 უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის წინმა საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვაში 66.7% შეადგინა. ვისთან ვაჭრობთ და ვინ არიან ჩვენი უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორები? ეს არის თურქეთი, რომელთანაც ვაჭრობა მიდის და საერთო ბრუნვა ეს არის მილიარდ 293, თითქმის 294 მილიონი. მეორე ადგილზე არის რუსეთის ფედერაცია, მილიარდს გადააჭარბა 32 მილიონით. ჩინეთი კარგის და არის, მაგრამ ჯერჯერობით 772 მილიონია, აზერბაიჯანი 755 მილიონამდე, სომხეთი 464 მილიონი, უკრაინა 463 მილიონი, შეერთებული შტატები კარგ გეინს აძლევს 393, გერმანია 356, რუმინეთი და ბულგარეთი 303 და 294. ესეც ვაჭრობა და ეს თემები, მაგრამ ეხლა მინდა მაინც ვცდილობ გარკვეული აქტუალური თემები შემოვიტანო, განსაკუთრებით ყველაზე ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა, რომელიც ბოლო წლების უმთავრეს პრობლემას უკავშირდება, სამწუხაროდ ბევრჯერ ფატალურად მოგვიბრუნდა და რამდენჯერმე სრულად ტრაგიკული შედეგებით გულისხმობ გაუმართავი გამათბობლებით და ბუნებრივი აირის ტექნოლოგიებისადმი სრულად აღვირახსნილ დამოკიდებულებას. აი ამ დროს კი ნოემბრიდან ბუნებრივი აირის მოხმარებასთან დაკავშირებით რეგულაციები გამკაცრდება. ეკონომიკის სამინისტრო თვალსაჩინოს სემეკთან ერთად უკვე მუშაობს აღნიშნულ კანონპროექტზე და რა სანქციების დაწესებაა დაგეგმილი და რაზე იქნება უშუალოდ მომხმარებელი პასუხისმგებელი აღნიშნული ცვლილებების შემდეგ. თემაზე ანუკა ჯოხაძემ მოიკითხა, მან სხვათა შორის შესაბამისი უწყებების შეფასებები აიღო თავის სიუჟეტში, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ასევე რაც არის, მე მგონი ჩვენ დღეს დილიდან გვექნება საშუალება, რომ კიდევ ერთხელ მოუთხროთ ჩვენს მაყურებელს გაზის დეტექტორებთან დაკავშირებითაც და რეალურად რა არჩევანი აქვს მომხმარებელს და როგორ იქნება ის მაქსიმალურად დაცული. ანუკა, ნახე რა შესავალი გავაკეთე დილამშვიდობის და დილამშვიდობის. ზამთრის მოახლოებასთან ერთად საქართველოსთვის უკვე წლებია თანმდევ პროცესად იქცა ბუნებრივი აირის გაჟონვის მოხშირებული შემთხვევები. ამის ერთ-ერთი ბოლო მაგალითი გურამიშვილის ქუჩაა, სადაც საცხოვრებელ სახლში ბუნებრივი აირის დაგროვების შედეგად აფეთქება მოხდა. დაშავდა 4 ადამიანიც. მსგავსი შემთხვევები კი ბოლო სტატისტიკას თუ გადავხედავთ, არც თუ ისე იშვიათია. შესაბამისი უწყებები კი შემთხვევების მოხშირებას კვლავაც მომხმარებლების უყურადღებობას უკავშირებენ. სულ ცოტა ხნის წინ კი ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ ეკონომიკის სამინისტრო სემეკთან ერთად უკვე მუშაობს გაზის მოხმარების რეგულაციების გამკაცრებაზე. მუშაობა მიმდინარეობს 3 ძირითადი მიმართულებით. აკრძალული გაზის დანადგარების დემონტაჟის პროცესში გაიზრდება პოლიციის ჩართულობა, ასევე შეიცვლება სანქციების ნაწილი, მოხდება ინსპექტირების გამკაცრება და ასევე სავალდებულო გახდება სახლებში გაზის დეტექტორების დამონტაჟებაც. მოკლედ, თემა საკმაოდ აქტუალურია, უფრო მეტი ინფორმაციისთვის კი ვნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი. ახლოვდება ზამთარი, შესაბამისად ბუნებრივი აირის გაჟონვის შემთხვევები სულ უფრო ხშირად ფიქსირდება.
შესაბამისი უწყებები ამ ფაქტების გახშირებას მოსახლეობის დაუდევრობას უკავშირებენ. მხოლოდ 2019 წლის სექტემბერში თბილისის მასშტაბით საცხოვრებელ ბინებში 2918 კუსტარულად დამონტაჟებული და აკრძალული ღია კამერიანი გაზის გამათბობელი და წყლის გამაცხელებელი ჩაიჭრა. როგორც აღმოჩნდა გაზის მომხმარებელთა უყურადღებობის კუთხით, თბილისის მასშტაბით ყველაზე საშიშ უბნებს შორის სახელდება გლდანი, სანზონა, ისანი, სამგორი, ჩუღურეთი და ვაზისუბანი. ეს ის უბნებია, სადაც ბოლო 9 თვის განმავლობაში ყველაზე მეტი კუსტარულად დამონტაჟებული გაზის დანადგარის დემონტაჟი დაფიქსირდა. ნოემბრიდან კი ამ მიმართულებით რეგულაციების გამკაცრება სწორედ ამ უბნებიდან დაიწყება. თბილისი ენერჯის განმარტებით დღეს ქვეყანაში ამ მიმართულებით მდგომარეობა შეიძლება ითქვას, რომ სავალალოა, რადგან ბინის მეპატრონეთა დიდმა ნაწილმა, სადაც გაზის დანადგარების დემონტაჟი მოხდა, ეს მოწყობილობები სახლებში ხელახლა დაამონტაჟა. მე მინდა ორ თემად გავყო გაზით გამოწვეული უბედური შემთხვევები. ეს პირველი ეს არის გაჟონვის შედეგად დახურულ სივრცეში დაგროვილი გაზი, რომელიც ფეთქებად საშიშია და 5-დან 15%-მდე თუ სათავსოში დაგროვდა, იწვევს ძლიერ აფეთქებას და მეორე ეს არის არასწორად დამონტაჟებული ღია წვისკამერიანი დანადგარები, რომლებსაც ფართო გავრცელება აქვს დღესდღეობით ჩვენ საზოგადოებაში და რომელსაც ჩვენ ჭრით. ნოემბრიდან ბუნებრივი აირის მოხმარებასთან დაკავშირებით რეგულაციები გამკაცრდება. როგორც საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში ამბობენ, ცვლილებები რამდენიმე მიმართულებით განხორციელდება. რეგულაციის თანახმად, იმ შემთხვევაში, თუ საცხოვრებელ ადგილას არსებული გაზდანადგარის ექსპლუატაცია დაუშვებელია და მომხმარებელი უარს აცხადებს გაზის დანადგარის დემონტაჟზე, ამ პროცესებში პოლიცია ჩაერთვება. ენერგოომბუდსმენი სალომე ვარდიაშვილის განმარტებით, პოლიციის ჩართულობა მსგავსი შემთხვევებისას ნოემბრიდან ძალაში უკვე შევა. პირველი რაც ძალაში შევა და რასაც აქტიურად მიმართავენ მონიტორინგის განმახორციელებელი კომპანიები, აქ საუბარია ჯერჯერობით ლიცენზიათ კომპანიაზე, იქნება პოლიციის ჩართულობა იმ შემთხვევაში, თუ მომხმარებელი ურჩევს, მომხმარებელი არ უშვებს საცხოვრებელ ბინაში, ანუ ნებისმიერი ეჭვის შემთხვევაში ეს უკვე შესაძლებელი გახდება. ბოლოს უკვე მივიღებთ ინსპექტირების ორგანოებს, რომლებიც იქნებიან მართალია კერძო პირები, მაგრამ აუცილებლად ექნებათ ლიცენზია და აკრედიტაცია შესაბამისი სახელმწიფო ორგანიზაციის მხრიდან. აი სწორედ უკვე მათი საქმიანობა მოწესრიგდება იმ რეგლამენტით, რომელსაც 15 ნოემბრამდე თავრობა წარმოადგენს. ინსპექტირების მექანიზმებისა და სანქციების შემოღების შემდეგ გაზის მომხმარებლები აღნიშნული კანონპროექტის საფუძველზე ვალდებულები იქნებიან სახლებში გაზის დეტექტორები დაამონტაჟონ, რომელიც გაზის დაგროვების შემთხვევაში მომხმარებელს აფრთხილებს და ავტომატურად სახლში გაზის მიწოდებას კეთავს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გაზის დეტექტორების დამონტაჟება არ იყოს დამატებითი ფინანსური ტვირთი აბონენტისთვის. ეს განცხადება საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა რამდენიმე დღის წინ გააკეთა. გაზის დეტექტორების დამონტაჟება სახლებში თავად მომხმარებლებს მოუწევთ. BMG შეეცადა გაერკვია რა დაუჯდებათ მომხმარებლებს აღნიშნული მოწყობილობის შეძენა. ფასები კი ელიავას ბაზრობაზე მოვიკითხეთ. ანუ დეტექტორი იყენდება სამზარეულოში, ჭერიდა უნდა იყოს დაშორებული 30 სანტიმეტრი, გასქურიდან 1.5 მეტრი. ელვინტილი იყენდება გაზის მრისხველთან, დაკავშირებული უნდა იყოს ესენი ერთმანეთთან ჩვეულებრივად კაბელით. ფასები კომპლექტი ღირს 50 ლარი, ღირს 60 ლარიანის გვაქვს 80 ლარიანის. გას უშვებთ. სიგნალი მისცა გაზის დეტექტორმა და ვინტილიც ჩაიგდო. რაც შეეხება სანქციების ნაწილს და ჯარიმების ოდენობას. ახალი რეგულაციების მიხედვით აკრძალული, კუსტარულად დამონტაჟებული გაზის დანადგარის აღმოჩენის შემთხვევაში ფიზიკური პირი 50 ლარით, ხოლო იურიდიული და საჯარო პირი 500 ლარით დაჯარიმდება. დარღვევის განმეორებით ჩადენა და შესაბამისი ორგანოს მიერ ჩახსნილი გაზის მოწყობილობის თვითნებური აღდგენა ფიზიკური პირების 100 ლარით, ხოლო იურიდიული პირისა და საჯარო დაწესებულების 1500 ლარის ოდენობით დაჯარიმებას გამოიწვევს. გუშინ სხვათა შორის ნინო ონგურაშვილთან ერთად თბილისთან დაკავშირებული ინფრასტრუქტურული პროექტების წარდგენისას კიდევ ერთმა თემამ შემახსენა თავი, რომელიც მოსახლეობას უკვე წლები აწუხებს. თბილისის რამდენიმე ქუჩაზე დღესაც შეიმჩნევა ძველი ელექტროგადამცემი ანძები, რომელიც მოსახლეობის სახლებთან დაშვებულ მანძილზე ახლოს არის და ანძების დემონტაჟთან დაკავშირებით მე კარგად მახსოვს თბილისის მერის განცხადება. თავის დროზე ერთ-ერთ მთავრობის ტომაზე ამ მიმართულებით რა ხდება და რა გაკეთდა ვიცი რომ მიშრომე.
გიორგი, სხვათა შორის ელექტროგადამცემი ანძები, რომელიც შენახსენეთ თბილისში 50 წელზე მეტია დგას და როგორც ამ დარგის სპეციალისტები წლების განმავლობაში ამბობდნენ, დიდ საფრთხეს შეიცავს. რადგან 35 კილოვოლტიანი გადამცემი ხაზიდან, რომელიც მაგალითად ტაშკენტის ქუჩაზეა, მოსახლეობა 10 მეტრით მაინც უნდა იყოს დაშორებული. ეს დისტანცია კი ნამდვილად არ არის დღეს ტაშკენტის ქუჩაზე. ეს თემაც გადავამოწმოთ როგორც თელაში, ისე თბილისის მერიაში. მოვისმინეთ მათი პასუხებიც. დარწმუნებული ვარ, ყველაზე მეტად ჩვენს მაყურებელს ვადები აინტერესებს, როდის განხორციელდება ტაშკენტის ქუჩის სავიზიტო ბარათად ქცეული ელექტროგადამცემი ანძების დემონტაჟი. ვნახოთ სიუჟეტი. თუ ტაშკენტის ქუჩაზე ერთხელ მაინც ჩაგივლიათ, აუცილებლად შეამჩნევდით ელექტროგადამცემ ანძებს, რომელიც ამ ქუჩაზე 50 წელზე მეტია რაც დგას. ამ პერიოდის განმავლობაში ელექტროგადამცემი ხაზები მოსახლეობის სახლებსა და ეზოებზე უსაფრთხოების ნორმების დაცვის გარეშე გადიოდა. თბილისის მერიამ ანძების დემონტაჟთან დაკავშირებით განცხადება დაახლოებით წელიწად-ნახევრის წინ გააკეთა. შუა ქუჩებში გადის მაღალი ელექტროგადამცემი ხაზები, მოხდეს აღნიშნული ელექტროგადამცემი ხაზების მიწაში ჩადება. გამოვანთავისუფლებთ ამ ქუჩებზე ძალიან დიდ მოცულობას და შესაძლებელი იქნება თავისუფლად გადაადგილდება. ეს განცხადება თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე 2018 წლის 17 აპრილს გაჟღერდა. კახა კალაძე მაშინ ამბობდა, რომ თელასთან თანამშრომლობით ელექტროგადამცემი ხაზები ოდიშელიძის, ტაშკენტის, საირმისა და საბურთალოს ქუჩებზე მიწის ქვეშ უნდა განთავსებულიყო. გავიდა წელიწადი და 6 თვე. ტაშკენტის ქუჩაზე კი ამ ქუჩების სავიზიტო ბარათად ქცეული ელექტროგადამცემი ანძები არსადაც არ გამქრალა. როგორც ენერგეტიკოსი გია არაბიძე ამბობს, ამ პროექტზე საუბარი 10 წელიწადზე მეტია მიმდინარეობს. იყო ბევრი მცდელობაც, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ვერ ხერხდებოდა შესაბამისი ფინანსების მოძიება, პროექტი ამ ხნის განმავლობაში მისი მნიშვნელობის მიუხედავად მაინც არ განხორციელებულა. კიდურა სადიიდან 10 მეტრში არაფერი არ უნდა იყოს. ეს იყო საფრთხე და საშიში როგორც ადამიანის ჯანმრთელობისათვის, ასევე დაუშვათ მომსახურე პერსონალისათვის, ასევე იქ მოძრავი მანქანებისათვის. არის მეორე კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, იმიტომ რომ ქალაქის ზრდასთან ერთად ბუნებრივია მტვერიც და ყველაფერი იზრდებოდა და შესაბამისად დანაკარგებით იზრდებოდა აი ამ ხაზიდან. წარმოიდგინეთ, რომ ის ზოლი რომ ამოვა, ანძები როს დემონტაჟი გაკეთება, საკმაოდ დიდი ფართობი გამოთავისუფლდება აი ამ ძლიერი საცობების გასამოხტავად. შევეცადეთ ინფორმაცია გადაგვემოწმებინა როგორც თბილისის მერიაში, ისე კომპანია თელასში. ჯერ კიდევ 2018 წელს, როცა კალაძემ პროექტი დაანონსა, ილია ელოშვილი აცხადებდა, რომ მაღალი ძაბვის გადამცემი ხაზების მიწის ქვეშ ჩასატანად ხარჯების ნაწილი შესაძლო იყო მერიას დაეფარა. თუმცა როგორც ვიცემერი ირაკლი ხმალაძე დღეს ამბობს, ამ შემთხვევაში პასუხისმგებელი თავად თელასია. უფრო მეტიც, ანძების დემონტაჟთან დაკავშირებით უფრო დეტალურ ინფორმაციას ხმალაძე არ ფლობს. ტაშკენტის ქუჩასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ მიმდინარეობს თელასთან მუშაობა ამ საკითხზე. ეს არის მაღალი ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზი, რომელიც არ არის მხოლოდ მერიის პრეროგატივა ამ თემასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება და სემეკმაც უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ამის ხარჯები უნდა თვითონ კომპანიამ გასციოს და ამას მერია არ დააფინანსებს სასაკვირველია. შესაბამისად ამ თემაზე როგორც კი რაღაც კონდიციამდე მივალ და ჩამოყალიბდება პოზიცია, დამატებით კიდევ შეგატყობინეთ. დავუკავშირდით საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიას. როგორც სემეკში აცხადებენ, ამ პროექტში მარეგულირებელი მხოლოდ კონსულტაციის დონეზე იყო ჩართული. რაც შეეხება თელას. თელასის წარმომადგენლებმა სატელევიზიო კომენტარისგან ამ ეტაპზე თავი შეიკავეს და მხოლოდ წერილობითი პასუხით შემოიფარგნენ. პროექტის ფარგლებში 35 კილოვოლტის საჰაერო ხაზი შეიცვალა საკაბელოთი. კერძოდ საბურთალო პირველიდან ცინცაძის, ტაშკენტის, ზემო ვეძისში დავითაშვილის და წულუკიძის ქუჩების გავლით ახალი ანძის დადგმის წერტილამდე მიწაში ჩაიდო 35 კილოვოლტი კაბელი. განხორციელდა არსებული საჰაერო ხაზის და ანძების დემონტაჟი. საკაბელო ხაზის სიგრძემ შეადგინა 2660 მეტრი. სულ ინვესტიციების მოცულობამ კი შეადგინა 1,7 მილიონი ლარი. როგორც აღმოჩნდა, პროექტის ძირითადი ნაწილი დასრულებულია. კომპანიაში BMG-ს განუცხადეს, რომ დარჩენილია ანძების დემონტაჟი. მათი თქმით, დემონტაჟის დაწყების ვადების შესახებ ცნობილი რამდენიმე დღეში გახდება. უფრო მეტ ინფორმაციას არც მერიაში და არც თავად კომპანიაში ამ ეტაპზე არ ამბობენ. რა დრო დასჭირდება ანძების დემონტაჟს და გამოიწვევს თუ არა ეს პროცესი ქუჩებზე შეფერხებას, ისედაც საცობებით გადატვირთულ თბილისში, ჯერ ჩვენთვის ისევ უცნობია. გიორგი გახარია შეფასებით მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება ეკონომიკურ ზრდაში აფერხებს, თუმცა
ინფლაციაც არის გამოწვევა ჩვენი ეკონომიკისთვის და ეროვნულ ბანკს აქვს თავისი მანდატი, რომლის ფარგლებშიც მან უნდა იმოქმედოს, აცხადებს პრემიერ-მინისტრი. ფინანსთა სამინისტრო სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე 70 მილიონი ლარის 5 წლიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაყიდა. მარტივად რომ ვთქვათ, ბანკებმა 70 მილიონი ესწრეს. ამერიკასთან პირდაპირ ფრენების დაწყებაზე შრომობთ და მუშაობთ. ამაზე ნათია თურნავა აკეთებს განცხადებას და ამერიკული კაპიტალის მონაწილეობით საქართველოში 300-მდე აქტიური კომპანიაა ჩართულიო. ამერიკელები საქართველოში ინვესტიციებს დებენ, თვითონ ფლის მინისტრი რო დებენ აქტიურად და ჩვენი მხრიდან მათ სტაბილურ მიმზიდველ საინვესტიციო გარემოს ვახვედრებთ. მოკლედ ეროვნული ბანკი თვლის, რომ მესამე კვარტალში მიმდინარე ანგარიშის ბალანსის გაუმჯობესება გაგრძელდება, როგორც გითხარით და საგარეო სექტორის პოზიტიური ტენდენციის შენარჩუნება მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებასთან ერთად მოუდინების არხით გაცვლითი კურსის გამყარებას ხელს შეუწყობს. და შედეგად საშუალოვადიან პერიოდში ინფლაციის სასურველ დინამიკას უზრუნველყოფს. ესეთი არის სების ოფიციალური პოზიცია. ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე 70 მილიონი ლარის 5 წლიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. აუქციონში მონაწილეობა 4 კომერციულმა ბანკმა მიიღო, რომელმაც გადაინაწილეს ეს სესხი, რაც მათ აიღეს მთავრობისგან. მოთხოვნამ შეადგინა 162 მილიონ 955,000 მინიმალური საპროცენტო განაკვეთი 8.6 იყო, მაქსიმალური 9.2 ხო და სადღაც შუაში საშუალო შეწონილზე გავჩერდით 9.14%-ზე. კუპონური საპროცენტო განაკვეთმა 7% შეადგინა. კალაძე თავის მოადგილეს აძლევს დავალებას სხვათაშორის სრულად დროულს და არანაირად ნაადრევს, რომ დაიწყოს მოლაპარაკებები კომპანიებთან საახალწლო მზადებასთან დაკავშირებით, ბიზნეს სოფო ხუნწარიასგან სხვადასხვა ფორმატები და ლოკაციები შეეთავაზება დედაქალაქში, რათა ახალი წლის აღნიშვნა თამდევი იყოს კომპანიების PR გეგმებისა, რომელიც როგორც წესი საახალწლოდ ჭარბად აქვს ბიზნესს. კრეატივის რა გითხრათ, მაგრამ ახალ წელს აქტიურდებიან ეს კომპანიები, როგორც წესია, ეს ფაქტია. ხო ნახოთ დანარჩენს რა შესთავაზებს უკვე და რას მოიფიქრებს ხუნწარია და კომპანია, უბრალოდ სოფო ხუნწარია და კომპანიები. აი კახაკალაძე მას დავალებებს ვეღარ მისცემს, რადგან თბილისის მუნიციპალური ინსპექციის ყოფილი უფროსი გიორგი ბაგრატიონი საქმიანობას შინაგან საქმეთა სამინისტროში გააგრძელებს და ის დაცვის პოლიციის დეპარტამენტს უხელმძღვანელებს. ბაგრატიონის წარდგენა დანიშნვა უკვე მოხდა, რაც შეეხება მუნიციპალური ინსპექციის უფროსის მოვალეობის შესრულებას, მას ჯერჯერობით ვიდრე ამაზე კახაკალაძე ჩამოყალიბდება, მამუკა ჯაყელი შეასრულებს ამ ფუნქციებს, რომელიც ბაგრატიონის მოადგილე იყო თბილისის მერიაში. ძალიან ებნის ამ ამბავს, რაიმე დამიწერია. საქართველოს ფიშინგ დაქვემდებარებულ მომხმარებელთა ტოპატეული დაატოვა საქართველომ. ვაშა კასპერსკის ლაბორატორიის ცნობით 2019 წლის მეორე კვარტალში საქართველოში ფიშინგის პრობლემა შეექმნა მომხმარებელთა საკმაოდ დიდ რაოდენობას, თითქმის 14%-ს მაშინ, როცა ეს მაჩვენებელი პირველ კვარტალში 14.76% იყო და ამ მაჩვენებლით საქართველოს მე-10 ადგილით დაიკავა მსოფლიოს ქვეყნებს შორის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობით, ამინდი საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება, არჩევდება ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით ჯვარდებიან და ამიდან გამომდინარე მე მოსალოდნელია დრო გამოშვებითი მოღრუბლების მომატება, საოცრება რა. მაგრამ გუშინდელის არ იყოს, მაინც უმეტესწილად ეს ყველაფერი იქნება უნალექოთ. აუცილებლად იქრორებს, მაგრამ სუსტი ქარი. დანარჩენს კიდევ რა ხდება ჩვენს არაჩვეულებრივ ქვეყანაში, სადაც ჯამში მაინც თბილა და მადლობა ესეთი ოქტომბრისთვის ბუნებას, იმიტომ რომ ნახავთ რომ ძირითადად აი თუ არ ჩავთვლით ცოტა მაღალმთიან რაიონებს, ვთქვათ ახალქალაქისკენ ან ბაკურიანისკენ 20 გრადუს თითქმის ყველგან აჭარბებს სითბო, ასე რომ დატკბით ამ ამინდით. ჩვენ კი ახლა ცოტა ხნით დავტკბებით რეკლამით, და სულ მალე დაგიბრუნდებით უკვე თბილისის ბიზნეს ფორუმის შეჯამებით.
როგორ გზნობთ თავს? გადასარევად. დილა მშვიდობისა ყველას. დღეს აბრეშუმის გზის ფორუმი უნდა შევაჯამოთ. ფორუმი, რომელიც ბოლო 4 წელში 3-ჯერ ჩატარდა საქართველოში. ეს ღონისძიება უფრო მყარი აღმოჩნდა, ცალსახად ვიდრე ქართული პოლიტიკა, რადგან აბრეშუმის გზის ფორუმი 3-ჯერ სხვადასხვა პრემიერ-მინისტრის პირობებში გაიმართა, მეტიც საქართველოს მთავრობის ზოგიერთ მეთაურს არც თუ ვერც მოუსწრო. ნამდვილად. წელს გიორგი, აბრეშუმის გზის ფორუმი ყველაზე მასშტაბური იყო სტუმრებისა და დელეგატების რაოდენობის მიხედვით, თუმცა რამდენად მასშტაბური იქნება რეალურ შედეგში ინვესტიციებსა და ეკონომიკურ ზრდაში, ამას გრძელვადიან პერიოდში ალბათ რომელიმე შემოდგომაზე მაინც დავითვლით. კი ბატონო, დათვლა გამომდინარე იქიდან, რომ ზოგადად თვლაც ძალიან გვიყვარს, მაგრამ ამის კეთება უფრო გვიყვარს, რაღა დაგიმოვოთ ამხანაგებო გუნდურად და უკეთესადაც და უფრო ხარისხიანადაც გამოგვდის. ამ ბლოკსაც წარმოადგენ ჩემს პარტნიორთან, სალომე მეცხვარიშვილთან ერთად, რომელმაც ფაქტიურად შემცვალა ოპერას ბილტმორის თუ რედისონ შორის ფაქტი. ნიშნავს, რომ მე ვესწრებოდი ფორუმს, მაგრამ რეალურად ის იყო ყველაზე აქტიურად ადგილზე და აშუქებდა მიმდინარე ამბებს და მოდი დავიწყოთ მადლობით. მადლობა. კარგი ნამუშევარი იყო სალომე, პირადად შენი. მთელი BMG-ის გუნდის და რამდენად მიიღებენ მადლობას ორგანიზატორები ამ ფორუმისა და ეს არის ჩემი პირველი კითხვა სალომესთან, რას ფიქრობ, მიიღებენ და იმსახურებენ თუ არა ორგანიზატორები ამ მადლობასაც? გიორგი, თავად ორგანიზატორები ფორუმით კმაყოფილები არიან. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ წინა ღონისძიებებისგან განსხვავებით წელს საქართველოს მიღწევებზე არა მთავრობა, არამედ თავად კერძო სექტორი საუბრობდა. როცა ჟურნალისტები აბრეშუმის გზის ფორუმის ხელშესახებ შედეგებზე უსვამთ კითხვას შესაბამის პირებს, პასუხი კონკრეტიკისგან დაცლილია და მაინც. რა სარგებლობა მოაქვს აბრეშუმის გზის ფორუმს საქართველოსთვის? 2000 დელეგატი უკვე ვახსენეთ, მათ შორის კერძო სექტორის 400-მდე წარმომადგენელი სტუმრობდა თბილისს ამ 2 დღეში, გაიმართა ბიზნეს შეხვედრები მხარეებს შორის, თუმცა კონკრეტული შედეგები არ დამდგარა და თუ დადგა, ჩვენამდე არ მოუღწევია, რაზეც ალბათ ისევ ფორუმის ორგანიზატორებმა უნდა იდარდონ. გიორგე, წელს არ გაფორმებულა არც მემორანდუმები სამომავლო პარტნიორობასთან დაკავშირებით, რითიც 2017 წელს ჩატარებული აბრეშუმის გზის ფორუმი ნამდვილად გამორჩეული იყო. თუმცა მოდი ობიექტურობისთვის ერთი რამ ვთქვათ, რომ შეხვედრები თბილისში გაიმართა და რა შედეგითაც უნდა სრულდებოდეს ის, ხელი შეუწყო ქვეყნის კიდევ ერთხელ წარმოჩინებას და კიდევ ერთხელ შეხსენებას ჩვენი თავისა, რომ აქ ვართ და ეს ბიზნეს გარემოს ვთავაზობთ და ეს შეხსენება გააკეთა არა მხოლოდ კერძო სექტორისთვის, არამედ სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებისთვის, რომლებიც ამ დღეებში იმყოფებოდნენ დედაქალაქში. გიორგი, მხოლოდ ჩვენ შორის მსჯელობა რო არ გამოგვიდეს და აზრების გაცვლა გამოცვლა, მოусმინოთ ბიზნესსაც, რომლებსაც ვკითხეთ რა მოლოდინები ჰქონდა აბრეშუმის გზის ფორუმზე და რა დახვდათ მათ სინამდვილეში. ეს ფორუმი ხელს უწყობს რეგიონალურ დისკუსიას და მათ შორის ასე ვთქვათ ლოჯისტიკური ჰარმონიზაციას, ანუ რომ შეათანხმოს სხვადასხვა ქვეყნებმა ტრანსპორტირების სწრაფი გზები და ჰარმონიზაცია. საქართველოში კარგი ან მზარდი საინვესტიციო კლიმატია. ეს არის სწორედ ის ფორუმი, როდესაც ჩვენ ამ მესიჯებს ვაყალიბებთ და მესიჯებს ვუგზავნით მთელს ცივილიზებულ სამყაროს. გქონდა მოლაპარაკებები საქართველოს მინისტრთა კაბინეტის წევრებთან. საუბარი შეეხო ქვეყნებს შორის ურთიერთობებს ისეთ საკითხებში, როგორიცაა სატრანსპორტო კავშირები. მივაწოდეთ ინფორმაცია იმ საკანონმდებლო ცვლილებების შესახებ, რომელიც უკრაინაში გეგმება. თუ სატრანსპორტო კორიდორი, რომელიც ერთმანეთთან დააკავშირებს ბალტიის, კასპიის და შავ ზღვებს, სწორედ დაორგანიზდება. ფიქრობ, საქართველოსთან ერთად შევცვლით მსოფლიო თამაშის წესებს სატრანსპორტო გადაზიდვების მიმართულებით. პირველი და ყველაზე მთავარი შედეგი ქვეყნისთვის ალბათ არის ის, რომ ფორუმმა საქართველო კიდევ ერთხელ წარმოაჩინა საერთაშორისო ბაზარზე. ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტი ქვეყანა და ინვესტორი ესწრება ფორუმს. ფიქრობ, ეს ზრდის ქვეყანაში მიღწეული წარმატებების ცნობადობას. ასევე ხსნის დისკუსიას სხვადასხვა გამოწვევებზე, რომელიც დღეს არსებობს. ჯერ კიდევ 20 წლის წინ ვერავინ წარმოიდგენდა, რომ საქართველო ისეთი ქვეყანა იქნებოდა, როგორიც დღესაა. პროგრესის სახეზეა და ვისურვებდით, რომ ეს მომავალშიც გაგრძელებულიყო.
და მაინც რა არის საერთაშორისო ფორუმების მიზანი გამოიყენო პლატფორმა და რაც შეიძლება მეტი ინვესტორი დააინტერესო ქვეყნით. მით უმეტეს რომ სათქმელი ნამდვილად გვაქვს თუ საერთაშორისო რეიტინგებს გადავხედავთ იგივე Doing Business-ის რეიტინგს, სადაც ქვეყანას მოწინავე პოზიცია უჭირავს და ამას ხშირად გვახსენებენ ხოლმე საქართველოს მთავრობის წევრები, როცა ბიზნესი თუ მედია და ან სხვა ექსპერტები ნაკლოვანებებზე მიუთითებთ. ისიც უნდა ითქვას, რომ ყველა რეიტინგში ასეთი წარმატებულები ვერ ვართ და ამის მაგალითად ბოლო პერიოდში გამოქვეყნებული საერთაშორისო კონკურენტუნარიანობის ინდექსიც კმარა, სადაც 8 საფეხურით ჩამოქვეითდა საქართველო. მოკლედ, ასია თუ ისე ინვესტიციები საქართველოში ბოლო 2 წელში მკვეთრად შემცირდა, მიუხედავად იმისა, ეს ახსოვთ თუ არა ჩვენი მთავრობის წევრებს და ვიცე-პრემიერ მაიაც კიტიშვილსაც, რომელმაც 2018 წელს 35%-იანი FDI-ის კლების პარალელურად თქვა, რომ გასული წელი ერთ-ერთი საუკეთესო იყო ინვესტიციებში. შეცდომები ყველას მოსდის, შეცდომები მოსულა. მათ შორის შეიძლება შეცდომა მოგივიდეს სტატისტიკაში, ციფრებში და რიცხვებში დაუშვა და იყო ვიცე-პრემიერის. და რატომღაც არ ამგონია მას ან ვინმეს უხაროდეს ინვესტიციების ეს დრამატული კლება თუ მართლა რაღაცა სრულად განსხვავებულ დამოკიდებულებასთან არ აქვს საქმე, რასაც მე პირადად ყოველ შემთხვევაში გამოვარცხავ. ნამდვილად მეც გამოვარცხავ, თუმცა ფაქტია, რომ ინვესტიციების კლებაზე საუბარი არ მოსწონს საქართველოს მთავრობას, თუმცა რიცხვებს ვერსად გავექცევით. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კლების ფონზე მაგალითად ეკონომიკის მინისტრი შიდა ინვესტიციების ზრდაზე აკეთებს აქცენტს, შემცირებული ინვესტიციების თემა იყო ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც საერთაშორისო სავაჭრო ცენტრის აღმასრულებელ დირექტორს არანჩა გონსალესს ვესაუბრეთ ინტერვიუში, რომლის სრულ ვერსიასაც მოგვიანებით შემოგთავაზებთ. ახლა შეგვიძლია ვნახოთ, რას ფიქრობს ექსპერტი სავაჭრო საკითხებში 20 წლიანი გამოცდილებით. საერთაშორისო სავაჭრო ცენტრი, რომელსაც ის წარმოადგენს, გაერთიანებული ერების ორგანიზაციისა და მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის შემადგენლობაშია. თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, რომელიც საქართველოს აქვს გაფორმებული ჩინეთთან და ევროკავშირთან. თითქოს ეს მიმზიდველად ჩანს გარედან, მაგრამ მეორე მხრივ საქართველოში გასულ წელს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კლება დაფიქსირდა. კლება გვაქვს წელსაც. როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მთავარი მიზეზი? რა უნდა გააკეთოს საქართველოს მთავრობამ, ან თუნდაც ქართულმა ბიზნესმა, რომ მეტად მიმზიდველი იყოს ქვეყანა? რეალობა ისაა, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირების ტენდენცია მთელი მსოფლიოს მასშტაბით ფიქსირდება. ეს არის იმ турბულენტურობის შედეგი, რომელიც დღეს მსოფლიოშია. ხედავთ შემცირებულ ეკონომიკურ ზრდას, კლებას ვაჭრობაში, ასევე პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში, რაზეც ბევრს არ ვსაუბრობთ. ავიღოთ მაგალითად 2019 წლის პირველი ნახევარი. საერთაშორისო ინვესტიციების მიმართულებით 20%-იანი კლება გვაქვს წინა წელთან შედარებით. ასე რომ ეს ყველაფერი ჩემთვის სურპრიზი არ არის, რომ საქართველოსაც იგივე პრობლემები აწუხებს, რაც მთელ მსოფლიოს. მიზეზი ისაა, რომ საერთაშორისო ინვესტორების მხრიდან ნდობა შემცირებულია. სწორედ ამიტომ დღეს ჩვენი მთავარი ამოცანაა დავაბრუნოთ ნდობა და რწმენა ინვესტორებში. სანამ საერთაშორისო ინვესტორები ნდობას დაიბრუნებენ, მანამდე მსოფლიოში გაცხარებული კონკურენციაა პირდაპირ უცხოური ინვესტიციებისთვის. მოდი მოვისმინოთ ადგილობრივი ბიზნესისა და საერთაშორისო ორგანიზაციების აზრი, რა სჭირდება საქართველოს იმისთვის, რომ ამ კონკურენციაში გამარჯვებული გამოვიდეს. ინვესტორებს უნდა ესმოდეს ამა თუ იმ სფეროში რა მოლოდინები უნდა კონდეს კანონმდებლობის და ამ ჩარჩოს კუთხით. და მეორე ეს არის სასამართლო სისტემა, რომელიც უნდა იყოს აუცილებლად დამოუკიდებელი და სწრაფი შედარებით. ყველგან უნდა ვიყო დღეს საქართველოს არ აქვს იმისი გუფუნება, რომ დავრჩეთ მარტო საქართველოში და რაღაცა ჰიპოთეტურ პოტენციურ ინვესტორებს ველოდოთ. ჩვენ ყველგან უნდა მივიდეთ, მათ შორის ჩამოვიყვანოთ, ანუ უნდა ვიყოთ ძალიან აქტიურები. ეს არის ჩვენი ხსნა. ჭირდება ნაკლები რეგულაციები, რომელიც ამ ბოლო დროს მოგვემძლავრა სამწუხაროდ და ჭირდება ესეთი ტიპის ურთიერთობების დაწყების შემდეგ ჭირდება უფრო მეტი პირდაპირ კომუნიკაცია მთავრობისა და ჩვენი ინვესტორების. ფიქრობ, საინვესტიციო გარემო საქართველოში ძალიან კარგია, რეგულაციები და ბიზნესის კეთება მარტივი, შეიძლება ითქვას ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში. რა თქმა უნდა, არსებობს გამოწვევები, კონკურენციისთვის მნიშვნელოვანია, რომ გაუმჯობესდეს ინფრასტრუქტურა, ასევე იმუშაოთ ადამიანური რესურსების გაუმჯობესების მიმართულებით. ჩვენი რეკომენდაციაც მთავრობისადმი სწორედ ესაა, გააუმჯობესოს განათლების სტანდარტი ქვეყანაში. რა თქმა უნდა, არსებობს პრობლემები, რომელთა მოგვარებასაც ვისურვებდით. მაგალითად, ელექტროენერგიის ნაკლებობა. ჩვენს მომწოდებლებს ვთხოვეთ, მოგვეწოდონ მეტი ელექტროენერგია. ამის გამო ქარხნის წარმატებას სრულად ვერ ვიყენებთ, როცა გამოშვების ზრდა შეგვიძლია. ასევე ჩვენს წინაშე დგას გარკვეული საგადასახადო პრობლემები. ვიხდით 4%-იან გადასახადს თუ პროდუქციას საქართველოში გავყიდით. მაშინ, როცა ამ თანხას ჩვენი კონკურენტები არ იხდიან.
აი აბრეშუმის გზის მესამე ფორუმზე როცა ვსაუბრობ, ცოტა მიჭირს ფოკუსის ან თუგნებას რაღაც აი თავარი თემის გამოყოფა ან ვექტორის. მე მგონი მარტო არ ხარ ამ საკითხში გიორგი. რა იყო თავარი თემა შენი აზრით წელს, იმიტომ რომ შენ ადგილზე იყო საბოლოო ჯამში ჩვენი სათქმელი რა იყო 2017 წელს გზავნილი იყო კონკრეტული ჩვენ გვჭირდებოდა დაინტერესება ანაკლიის სპორტისადმი წელს მართალია სადისკუსიო პანელებზე სადაც ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც იყო საუბარი გიორგი იყო ბევრი მიმართულებით განსჯა და მსჯელობა და ანაკლიის სპორტი გააკურით ახსენეს მხოლოდ რამდენჯერმე, მაგრამ პრაქტიკულად არ დარჩენილა რესპონდენტი, რომელთანაც ანაკლიის სპორტზე არ გვისაუბრია, მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოს მთავრობის წევრებთანაც. ფიქრობ ინფრასტრუქტურული პროექტები ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც იცით, იტალიას 8000 კილომეტრის სიგრძის სანაპირო ზოლი აქვს. ამიტომ ჩვენ ვიცით თუ რამხელა როლი აქვს ზღვაზე გასასვლელს. თქვენ საზღვაო გზების მეშვეობით გაცილებით დიდი ტვირთების გადაზიდვას შეძლებთ. ამიტომ ანაკლიის მსგავსი პორტის არსებობა თქვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ეს ხაზი ევროპასა და აზიას შავი ზღვის დახმარებით გააერთიანებს. ძალიან კარგი ამწვანე ეკონომიკაზე ზრუნვა, თუმცა არ უნდა დავიწყოთ საზღვაო პროექტებში ინვესტიციის ჩადებაც. ნებისმიერი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომლის მიზანიც ქვეყანაში დამატებითი ღირებულების შექმნა, მნიშვნელოვანია. თუ საქართველოს ხელისუფლებამ გადაწყვეტა, რომ ააშენოს ახალი პორტი და მოიზიდოს დამატებითი კონტეინერები, ეს ყოველთვის მისასალმებელია. რასაკვირველია, ანაკლია არის ჩვენი დერეფნის ინვესტორებისთვის ყოველთვის ყურადღების ცენტრში. ეს არის ის პოტენციალი, რომ მათი ჩამოტანილი ტვირთები გადამუშავდეს უკვე ღრმაწლოვან, ასე ვთქვათ, გარემოში და ღრმაწლოვანი პორტის პირობებში და მათ აინტერესებთ თუ სად არის ეს ლოკაცია. ანაკლიის სპორტზე ჩვენს თითქმის ყველა ინტერვიუში ვისაუბრეთ, რომელიც BMG-ს გუნდის წევრებმა ჩაწერეს, მათ შორის ერთ-ერთი აზიის განვითარების ბანკია. ADB ერთ-ერთია იმ 4 საფინანსო ინსტიტუტს შორის, რომელიც ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის დაფინანსებას განიხილავს აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში ცენტრალურ აზიასა და კავკასიაში ორგანიზაციის ხელმძღვანელს ვერნერ ლიპახს შოთა ტყეშელაშვილი ესაუბრა, რომელიც არსებულ გამოწვევებსა და პროექტის შესაძლებლობებზე საუბრობს. აზიის განვითარების ბანკის მიერ გამოქვეყნებული ეროვნული სტრატეგიის მიხედვით ორგანიზაცია საქართველოში ფლაგმან პროექტად ანაკლიის ღრმაწლოვან პორტს და მასთან არსებულ თავისუფალ ეკონომიკურ ზონას განიხილავს. რისი თქმა შეგიძლიათ ამ პროექტის შესახებ? შარშან მე მქონდა საშუალება ჩავსულიყავი ანაკლიაში და საკუთარი თვალით გავცნობოდი მას. ეს მართლაც ერთ-ერთი ყველაზე შორს მიმავალი და ამბიციური პროექტია საქართველოში. დარწმუნებული ვარ, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ის აუცილებლად განხორციელდება. აბრეშუმის გზის პერსპექტივებიდან გამომდინარე მსჯელობა და დისკუსია, რომ საქართველოს ღრმაწლოვანი პორტის ქონის აუცილებლობის წინაშე დგას. რა თქმა უნდა, კითხვა ტემპებთან დაკავშირებით, თუ რა ტემპში და რა პირობების დაკმაყოფილებით უნდა მოხდეს მისი განვითარება. რამდენადაც ვიცი, ანაკლიას რამდენიმე გამოწვევის გადალახვა ესაჭიროება. პირველი, ჩვენ გვჭირდება ძლიერი ინვესტორი, რომელსაც შესაბამისი კაპიტალი აქვს, რადგან მხოლოდ მთავრობა მის განხორციელებას ვერ შეძლებს. ჩვენ უნდა დავინახოთ, რომ წამყვანი ინიციატივა სწორედ კერძო სექტორს აქვს. აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით დისკუსია ჯერ არ არის დასრულებული. მეორე მხრივ, აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება იმას, თუ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და რა უნდა იყოს მისი ფუნქცია. რა პირობებით უნდა მოხდეს სასესხო დაფინანსების საკითხის გადაწყვეტა. ანაკლია, რამდენადაც ვიცი, ძალიან დიდი პროექტია. მისი მთლიანი საინვესტიციო ტევადობა $3 მილიარდ აღემატება. შესაბამისად, ამ მოცულობის თანხას მხოლოდ სახელმწიფო ვერ აწევს. მოკლე პასუხი ამ დიდ პრობლემაზე არის ის, რომ დიახ, აზიის განვითარების ბანკს სჯერა, რომ ანაკლია საქართველოსთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი პროექტი. თუმცა მასთან დაკავშირებით უახლოესი პერიოდის განმავლობაში დიდი სამუშაო არის ჩასატარებელი პროექტის სიცოცხლის უნარიანობის და მისი დაფინანსების უზრუნველსაყოფად. აზიის განვითარების ბანკს ციტირებ, სჯერა, რომ ანაკლიის პორტი მნიშვნელოვანი პროექტია და აი ამ რწმენაში საფინანსო ინსტიტუტი მარტო არ არის. თუ ჩვენ ინტერვიუებიდან ვიმსჯელებთ, აი რამდენად სჯერა ეს მთავრობას, ხანდახან ძნელი სათქმელია. რადგან განცხადებები და რეალური ნაბიჯები ზოგჯერ, ავიცი, ლოგიკურად მინიმუმ ვერ ებმის ერთმანეთს. კი ბატონო, ბევრი ურთიერთსაწინააღმდეგო განცხადება და კონკრეტული ნაბიჯი ვიხილეთ. სამწუხაროდ
ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტთან დაკავშირებით საქართველოში. ერთი რამის თქმა კი დანამდვილებით შეგვიძლია აბრეშუმის გზის მომდევნო ფორუმზე, რომელიც წესით 2021 წელს უნდა გაიმართოს და ვინ იქნება მაშინ პრემიერი არავინ არ იცის. დანამდვილებით გვეცოდინება ვის რისი სჯეროდა 2019 წელს. 2 წლის შემდეგ ანაკლის სპორტის ბედი ნამდვილად გარკვეული იქნება. ხო, სხვა თემებზეც გადავალთ ჩვენ იდეაში სულ მალე. Silk Road-ის ფორუმზე ასევე ჩვენმა ჟურნალისტმა ლევან თაღიაშვილმა ორი საკმაოდ ვრცელი ინტერვიუ ჩაწერა Microsoft-ის წარმომადგენელთან და უნგრეთის ინოვაციების და ტექნოლოგიების მინისტრთან, მათ ხელოვნურ ინტელექტზე, 5G ინტერნეტზე, თვითმართვად ავტომობილებზე და იმ მომავალზეც ისაუბრეს, რომელიც საერთოდ არა ისე შორს როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია. უნგრეთის მინისტრი გვირჩევს, რომ თუ წარმატებული რეფორმების გატარება აქვს სურთ, საკუთარი გზით უნდა იაროთ. უნიკალურად საკუთარი გზით. აი რას გულისხმობს უნგრეთის მინისტრი, შეგვიძლია ეს პატარა ამონარიდი ვნახოთ ლევან თაღიაშვილის ინტერვიუდან. როგორ უნდა შევქმნათ ისეთი გარემო, რომ თამაშის წესები ყველასათვის მისაღები იყოს? თქვენ არ უნდა შექმნათ და ესაა მთავარი საიდუმლოც. არ არსებობს არც ერთი 100%-ით სწორი რეკომენდაცია. თქვენ თავად უნდა დაუსვათ თქვენს თავს დიაგნოზი და ეს დიაგნოზი ყველანაირი იდეოლოგიისგან დაცლილი უნდა იყოს. მოვლენებს გვერდითა მხრიდან უნდა შეხედოთ. ეკონომისტები ძირითადად რჩევებს იდეოლოგიაზე დაყრდნობით გასცემენ, რაც ხშირად რეალობას ნაკლებად ასახავს. საკუთარი უნიკალური გზით სიარული აუცილებლად იძლევა შედეგს და თან ბევრად ეფექტიანს, ვიდრე სხვადასხვა რეკომენდაციების გათვალისწინება. რა თქმა უნდა, მათ უნდა მოусმინო და გაიგო მათი აზრი, მაგრამ საბოლოო ჯამში შენი უნიკალური რეცეპტით უნდა იმოქმედო. უნგრეთი სწორედ ასე მოიქცა. მიყვა არატრადიციულ ეკონომიკურ ხედვებს, არ გაითვალისწინა გარკვეული რჩევები საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან და ევროპის ცენტრალური ბანკისგან. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ზოგჯერ არ უნდა დაუჯერო სხვა ადამიანის რჩევებს და შენი საკუთარი გზა უნდა ვიპოვო პრობლემების გადასაჭრელად. კი, ამას ვამბობ, ბერძნებმა სხვის რჩევებს დაუჯერეს და მათი ეკონომიკა 25%-ით შემცირდა. უნგრეთმა კი საკუთარი გზით იარა და 2010 წლიდან დღემდე ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 30%-ითაა გაზრდილი. ეს არის ის, რის იმოყოლაც აბრეშუმის გზის ფორუმზე მოკლედ შეგვიძლია ამ განცხადებებს და მოსაზრებებს ჩვენ 2 დღის განმავლობაში ვაგროვებდით. პანელური დისკუსიებიდან რაიმე დასამახსოვრებელის გამოყოფა კი წელს ნამდვილად გაგვიჭირდა. ხო, ჩვენი ერთობლივი ჩარტვის მხოლოდ მეგობრებო რეზუმირებისკენ ალბათ გამორჩეულად მნიშვნელოვანი პიროვნება და მენტორი, აბსოლუტურად აბრეშუმის გზის ფორუმის ვარსკვლავი, რომელიც სამართლიანად იყო წარმოდგენილი თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმზე როგორც მთავარი მოდერატორი და სწორედ ნურიელ რუბინი იყო ის, ვინც პრემიერ-მინისტრის მისასალმებელი გამხსნელი სიტყვის შემდეგ წარდგა ფორუმზე დამსწრე საზოგადოების წინაშე. და გიორგი, ჩვენ მოვახერხეთ მასთან ექსკლუზიური ინტერვიუს ჩაწერაც, ალბათ არ გაგიკვირდება. გიჭირდებოდათ. და მასთან გასაუბრება ხვალ პარასკევს ელენე კვანჭილაშვილი ვიდრე სრული ინტერვიუს შემოგთავაზებთ მასთან. მან ჩაწერა ასევე ინტერვიუ ნურიელ რუბინთან. გამორჩეულად მნიშვნელოვან კითხვაზე პასუხი ერთ-ერთ ყველაზე ტრენდული ეკონომისტისგან მსოფლიოში. რა არის მისი აზრით საქართველოს ეკონომიკური უპირატესობა მსოფლიოში და კიდევ რას ნიშნავს ჩვენაირი ქვეყნისთვის მაღალი ეკონომიკური ზრდა? მოვისმინოთ ნურიელ რუბინის პასუხი. როგორ ფიქრობთ, რა კონკურენტული უპირატესობები აქვს საქართველოს მსგავს ქვეყნებს და რა იქნებოდა საქართველოსთვის მაღალი ეკონომიკური ზრდა? საქართველოში ეკონომიკური ზრდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საშუალოდ თითქმის 5%-ია, რაც თავისთავად დაბალი მაჩვენებელი არ არის, მაგრამ ეს ზრდა იმაზე უფრო მაღალი შეიძლება იყოს, ვიდრე დღეს არის. ვფიქრობ, კონსენსუსი არსებობს რამდენიმე მიმართულებით, როგორ უნდა გაიზარდოს ეკონომიკა უფრო სწრაფად. პირველი, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურის გამართვას უკავშირდება. ქვეყანა უფრო დაკავშირებული იყოს იმისთვის, რომ მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვა შეძლოს. მეორე, ეს ადამიანური კაპიტალია და მუშახელი, რომელსაც ბაზრის შესაბამისი უნარები აქვს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოსაზიდად. განსაკუთრებით, თუ გვინდა, რომ მაღალი დამატებული ღირებულების მქონე ინდუსტრიებში მოვიზიდოთ ეს ინვესტიციები. რამდენადაც ვიცი, მთავრობა მზად არის განათლების რეფორმის ფარგლებში მეტი დახარჯოს თავისი მუშახელის იმგვარად განათლებისთვის, რომ მათ წარმატებას მიაღწიონ ამ გლობალიზებულ და ციფრულ ეკონომიკაში. აქ კიდევ ერთი აქცენტი ჩემთვის ქალებზეა. ქალების უფრო მეტად გააქტიურებით შრომის ბაზარზე უფრო მაღალი ეკონომიკური
ეკონომიკური ზრდის მიღწევა შეიძლება. ამას აჩვენებს IMF-ის და მსოფლიო ბანკის კვლევები. ამ მიმართულებებითაც გარკვეული პოლიტიკის გატარება იქნება საჭირო. ბიზნეს გარემოს საკითხის მნიშვნელოვანია. მიუხედავად იმისა, რომ ბიზნესის წარმოება აქ მარტივია, საგადასახადო სისტემა მოქნილი და ტვირთი დაბალი. არსებობს სხვა მიმართულებები, რომლებიც დახვეწას და გამართვას საჭიროებს. მაგალითად, სასამართლო რეფორმა, გაკოტრების უფრო მოქნილი კანონმდებლობა, ფინანსური ინსტიტუტებისთვის დავების გადაჭრის გამართული სისტემები. თუმცა ცენტრალური მაინც განათლების რეფორმა იქნება, რადგან თუ დღეის მოცემულობით ადგილობრივ და უცხოურ ბიზნესებს მეტნაკლებად ყოფნით მუშახელის კვალიფიკაცია, მომავალში ეს უნარები აუცილებლად დასახვეწი იქნება. პირველი არ ხართ, ვინც ამ რეფორმების საჭიროებაში გვარწმუნებს სასამართლო განათლება, მაგრამ წლიდან წლამდე ისევ იგივე რეკომენდაციები გვესმის და ისევ იქ ვართ, სადაც ვართ. ალბათ დღეისთვის და ამ დილისთვის საკმარისია, გიორგი. კიდევ ბევრი დაგვრჩა გასაზრებელი თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმზე მოსმენელისგან და BMG-ის შემდეგ ეთერებში კიდევ გავშლით მნიშვნელოვან საკითხებს. ჯამში, გიორგი, BMG-ის მონაგარი საკმაოდ შთამბეჭდავად გამოიყურება. 40-ზე მეტი ინტერვიუ, თითქმის 7-8 საათიანი სამუშაო ჩაწერილი მასალა, რაც მე მგონი შთამბეჭდავია ნამდვილად. პირდაპირ ეთერით ფორუმის ტრანსლირება, რამდენიმე ჩართვა სატელევიზიო ეთერით ფორუმის ლოკაციებიდან და ყოველ საღამოს მიმდინარე დღის შეჯამებები. იმედია ჩვენც გავიზარდეთ და ვისწავლეთ მეტი ფორუმის სტუმრებთან ერთად, მათ კი მეტად და უკეთ გაიცნეს საქართველო და რაც თავარია ირწმუნეს მისი. სალომე მეცხვარიშვილი იყო, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ამით ვამთავრებთ ამ ბლოგს მხოლოდ და მხოლოდ გავდივართ რეკლამაზე და როგორც სალომე მოგახსენათ, ეხლა მხოლოდ ვიწყებთ, ასე ვთქვათ, გადააზრებას იმ მონაგარისა თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმის, რომელიც დასაბამი მისცა ირაკლი ღარიბაშვილმა პრემიერ-მინისტრობის დროს, შემდგომ იყო გიორგი კვირიკაშვილი, რომელიც პრემიერ-მინისტრის რანგში ესწრებოდა და ეს ბოლო მესამე უკანასკნელი, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ბოლო ჩვენ გვჭირდება მეტი ფორუმები, მათ შორის ესეთი ჩატარდა უკვე გიორგი გახარიას პატრონაჟის ქვეშ. ჩვენ ფაქტიურად ვესწრებოდით და ნაწილი ვიყავით ამ ფორუმისა, ამიტომ წარმატებები საქართველოს და ყველას, ვინც ესწრებოდა და მომავალში მიიღებს მონაწილეობას ამ ფორუმზე. მადლობა სალომეს, რომ გამიწია დღეს არაჩვეულებრივი პარტნიორობა. მალე დაგიბრუნდებით მეტი რეკლამა BMG-ს და TV პირველს. ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან დიალოგის პრობლემა არ გვაქვს, გეგმავთ სამუშაო შეხვედრას და აქედან გამომდინარე თავ შევიკავებთ პარლამენტში ასეთი სახით ღია შეხვედრის გამართვისაგან აცხადებს საქართველოს მთავრობის ვიცე-პრემიერი. საქართველოს ეროვნული ბანკი აღიარებს, რომ ინფლაცია მიმდინარე წელს მიზნობრივი დონის ზემოთ დარჩება და მხოლოდ მომავალი წლის მარტიდან დაუბრუნდება თავის მიზნობრივ დონეს, ხოლო საშუალოვადიან პერიოდში მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს შენარჩუნდება. ინდოეთთან თავისუფალ სავაჭრო შეთანხმების დოკუმენტზე მოლაპარაკებები, პირველი რაუნდი ამასთან დაკავშირებით დეკემბერში დაიწყება ეკონომიკის მინისტრის მოადგილის გენადი არველაძის განცხადებით. მოლაპარაკებების დასაწყებად ორივე მთავრობის მხრიდან მანდატი მიღებულია. ისრაელთან თავისუფალ სავაჭრო შეთანხმებაზე კი ეკონომიკური მიზანშეწონილობის თითქმის ყველა კვლევა არის დასრულებული. ამას აცხადებს გენადი არველაძე, რომელიც კვლევის შედეგების გასაჯაროებას წლის ბოლომდე გვპირდება. ეროვნულ ბანკში მუშაობენ მაკროეკონომისტები, ზედამხედველები და ეროვნული ბანკის ფუნქცია არ არის ფულის გათეთრების ან სხვა ფაქტის, როგორც დანაშაულის აღმოჩენა ან გამოძიება. ამის შესახებ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა პროგრეს ბანკის საეჭვო ტრანზაქციის თემაზე კომენტირებისას განაცხადა, რაზეც ბოლო დღეების განმავლობაში საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს დამფუძნებელი მამუკა ხაზარაძე საუბრობს და კობა გვენეტაძეს მოუწოდებს განხორციელებული ტრანზაქციები გამოიძიოს. გვენეტაძე ირწმუნება, რომ ეროვნული ბანკის ყველა ტრანზაქციის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს, რადგან ეს არის პრაქტიკულად შეუძლებელიო. ამასთან დაკავშირებით დამატებით BMG-ის კითხვაზე, გამომდინარე იქიდან, რომ პროგრეს ბანკის აქტივების ნაწილი და ვალდებულებები TBC ბანკმა გადაიბარა, ის დღეს ფუნქციონირებს, რატომ არის შეუძლებელი ძველი ტრანზაქციების შემოწმება, კობა გვენეტაძემ პასუხის გაცემა არ ისურვა.
ნესკრა ჰესი ერთ-ერთი მსხვილი საფუძველია ჩვენი ენერგოდამოუკიდებლობისა. ის მშვიდად მიმდინარეობს, გულისხმობს პროცესებს ადგილზე. ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა აკეთებს. მისი თქმით, ჭუბერში სამუშაოები გრძელდება დამხმარე ინფრასტრუქტურის მშენებლობის თვალსაზრისით. ამასთან ნათია თურნავა აღნიშნავს, რომ ენერგეტიკა კვლავ ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდველ საინვესტიციო დარგად რჩება. მე უბრალოდ შეგახსენებთ, რომ ნესკრა ჰესის პროექტი სვანეთში ჭუბერში ხორციელდება და მისი დამდგმული სიმძლავრე 280 მეგავატია, საინვესტიციო ღირებულება 1 მილიარდს აღემატება. ნამახვანი ჰესების კასკადი კი ცაგერის მუნიციპალიტეტში უნდა აშენდეს. პროექტის დადგმული სიმძლავრე 433 მეგავატი, ინვესტიცია 750 მილიონი იქნება. ყოველს დღის წესრიგში რჩება მსხვილი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა. ნესკრა ჰესი ერთ-ერთი მსხვილი საფუძველი ჩვენი ენერგოდამოუკიდებლობისა. იქაც შვიდად მიმდინარეობს პროცესები. მიდის ახლა პროცესი ახალი კონტრაქტორის შერჩევის და ამასობაში გრძელდება ჭუბერში სამუშაოები დამხმარე ინფრასტრუქტურის მშენებლობის თვალსაზრისით. ეს არის ხიდები, ეს არის გზები, ეს არის ამ ინფრასტრუქტურის აღდგენა შარშადელი წყალდიდობის შემდეგ და ეს მიმდინარეობს და ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ სხვა მსხვილ სადგურებზე. აქვე კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც დიდ ჰესებს უკავშირდება, გუშინ ნამახვანსა და ჰუდონხეს სისტემებსაც გამოეხმაურა ნათია თურნავა, რომელიც ამბობს, რომ ნამახვანის მშენებლობა მიმდინარე წლის ბოლომდე უკვე დაიწყება. ამ დროისთვის სამშენებლო ნებართვის აღებაზე მიმდინარეობს მუშაობა, რაც შეეხება ჰუდონს, მთავრობა ჰუდონის მშენებლობაზე საბოლოოდ უნდა ჩამოყალიბდეს და ესეც უახლოეს მომავალში მოხდება. კომპანია M-კვადრატი და მისი გენერალური დირექტორი ირაკლი ბურდილაძე იპოთეკური სესხების მიმართულებით საბანკო რეგულაციების შერბილებას ელის, როგორც ბურდილაძე თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმზე მედიას უცხადებს, აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით მუდმივი კონსულტაცია მიმდინარეობს შესაბამის უწყებებთან და მათ შორის ეროვნულ ბანკთანაც. ცალსახად შემიძლია ითხრათ, რომ იპოთეკური სესხების კუთხით ჩვენ ველით რომ მოხდება რეგულაციების შერბილება, აცხადებს ირაკლი ბურდილაძე. ცალსახად შემიძლია გითხრათ, რომ იპოთეკური სესხების კუთხით ჩვენ ველით რომ მოხდება შერბილება რეგულაციების, რადგანაც დღეს ისინი საკმაოდ მკაცრია. როდესაც დეველოპერი ახორციელებს მშენებარე პროექტს, აი ამ მშენებარე პროექტზე თუნდაც ამ გამკაცრებული რეგულაციებით იპოთეკური სესხის გაცემა კიდევ უფრო პრობლემატური ხდება. ჩვენ საუბარი გვაქვს პირველ ეტაპზე სწორედ აი ეგრეთ წოდებული შეკრული პროექტის შეკვისთვის არსებული მკაცრი რეგულაციების შერბილებაზე, რათა საშუალება მიეცეს ბანკებს თუნდაც იმ გამკაცრებული პირობებით გასცენ იპოთეკური სესხების მშენებარე პროექტებს. 1 ოქტომბრიდან დღემდე ტაქსების მიერ სანებართვო წესების დარღვევით მომსახურების გაწევის გამო დაახლოებით 2000-მდე ტაქსის მძღოლი არის დაჯარიმებული. თბილისის ვიცე-მერი იღებს დავალებას კახა კალაძისგან, რომ საკრებულოს მიერ დამტკიცებულ წესში თუ ამის საჭიროება არის, შევიდეს ცვლილება და A კატეგორიის ტაქსის მძღოლების მიერ ავტომობილების ფერის რეგულაციის სრულად შესრულება მოხდეს. კალაძის განმარტებითვე ამჟამად ავტომობილების გარკვეული ნაწილი სრულად თეთრად გადაღებული არ არის და მერი აცხადებს, რომ დღეის მდგომარეობით მოსახლეობას A კატეგორიის 11,000-მდე ტაქსი ემსახურება. საქართველოში ხელოვნური ინტელექტის ბიზნეს ასოციაცია AI Georgia შეიქმნა. მიზანი ქვეყანაში ხელოვნური ინტელექტის როგორც ცალკეული დარგის ხელშეწყობა და ცნობიერების ამაღლებაა. გარდა ამისა, ასოციაცია ხელს შეუწყობს ამ კვლევების წარმოდგენას და ხელშეწყობასაც, რომელიც საქართველოში პოტენციალის გამოვლენის და განვითარების საშუალებას აძლევს. ახალდაფუძნებულმა AI Georgia-მ წარმოადგინა ხელოვნური ინტელექტზე დაფუძნებული კვლევა, რომელსაც ქართული ხელოვნური ინტელექტის Digital Mind-ის შემქმნელი გიორგი ჩახნაშვილი ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ხელშეწყობით განახორციელებს. და რა ტიპის ინფორმაცია აინტერესებს დღეს ქართულ ან თუნდაც საერთაშორისო ბიზნეს სექტორს და რა თემებზე უნდა ვაკეთოთ აქცენტი ჩვენ ბიზნეს მედიის წარმომადგენლება იმისთვის, რომ მომზადებული მასალები ერთის მხრივ საჭირო იყოს ბიზნეს საზოგადოების, მეორე მხრივ დავეხმაროთ მათ წინსვლასა და განვითარებაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა მოიკითხა მარიამ ადამიამ,
როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლებთან და სხვათა შორის BBC-ს მთავარი კორესპონდენტის ჩაწერაც მოვახერხეთ, რომელიც აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში ესტუმრა საქართველოს, რა საკითხებს გვარნახობს ბიზნესი და რა ტიპის ინფორმაციას ითხოვენ ჩვენგან. ამაზე უფრო დეტალურად და ცვლად მარიამ ადამიანი მოგყვება. დილომშვიდობისა. რა ტიპის ინფორმაციას ითხოვს ბიზნესი მედიისგან? ამ კითხვით ჩვენ როგორც ბიზნეს, ასევე საჯარო სექტორის წარმომადგენლებს მივმართეთ და ვკითხეთ თუ რა ტიპის ინფორმაციის დეფიციტს განიცდიან ისინი ან რა სიახლეებს ელიან ჩვენგან. შედეგად კი გამოკითხულთა უმრავლესობა მეტ ანალიზ და პროგნოზის გაკეთებას ითხოვს, როგორც ჩანს, მათ ყველაზე მეტად ანალიტიკური ინფორმაცია სჭირდებათ, თუმცა გამოკითხულთა ნაწილი ჩვენთან საუბარში ლარის კურსის გაუფასურების მიზეზებზე მეტი აქცენტის გაკეთებას და ანალიზს ითხოვს, მათ შორის ეროვნული ბანკის ქმედებებზეც. გონია რომ ამას ასე ვთქვათ ცოტა უფრო ჩაღრმავება საინტერესო იქნებოდა, ვინაიდან ჩვენ კიდევ ერთხელ ვიძახი რომ მოლოდინი გვაქვს რომ უნდა გამყარების, კურსის გამყარების და ასე ვთქვათ აქედან გამომდინარე რა ქმედებებს მიმართავს ეროვნული ბანკი და ამას რა რეაქციაში რა მოყავს, მგონი რომ დღეს ეს არის საინტერესო. ვიღაცამ ილაპარაკოს რა პოტენციალი აქვს საქართველოს საინვესტიციო, რომელი ინდუსტრიები, რომელი კონკრეტული სფეროები არის საინტერესო. აი მე ვფიქრობ ამაზე თუ მედია უფრო მეტ ყურადღებას გაამახვილებს, იქნება ბევრად უკეთესი ჩვენთვისაც და ჩვენი ასე ვთქვათ საერთაშორისო პარტნიორებისთვისაც. კიდევ ერთი თემა, რომლის გაშუქებასაც ბიზნესი მედიისგან ითხოვს, ეს არის საგანმანათლებლო მიმართულების სიუჟეტების მომზადება მნიშვნელოვანი სექტორების შესახებ, რომლებიც საზოგადოებას აუხსნის. მაგალითად, ჰესების მნიშვნელობას, თუმცა ასია თუ ისე პასუხები თითოეული შემთხვევაში ინდივიდუალური იყო და ყველა თანხმდება, რომ კონტენტი, რაზეც უნდა იყოს ფოკუსი გაკეთებული თანამედროვე ტენდენციებთან ერთად ცვალებადია და ის, რაც დღეს საინტერესოა, ხვალ ზეგ შესაძლოა რადიკალურად შეიცვალოს. რა სურს ბიზნეს მედიისგან? პასუხი მარტივია, სფეროში მიმდინარე მოვლენებისა და კონკურენტების შესახებ მუდმივი და განახლებული ინფორმაციები. დანარჩენს კი უკვე სიუჟეტში მოგიყვებით. ბიზნესის, ინვესტირების, ტექნოლოგიებისა და ანტრეპრენიორობის შესახებ ღრმა და ამავდროულად ფართოდ აღქმადი ანალიზი. ვის შემოდის ბაზარზე, ვისი პოზიციები სუსტდება ან ძლიერდება. უკომპრომისო კომენტარები, პრაქტიკული მეთოდები და ბასრი ანალიზი, რომელიც ბიზნეს სექტორს წარმატების მისაღწევად ესაჭიროება. მეტი ინფორმაცია ადამიანებზე და იდეებზე, რომლებსაც შეუძლიათ შეცვალონ ქვეყანა და საუკეთესო შემთხვევაში სამყაროც. ასეთია თანამედროვე ბიზნესის მოთხოვნები ბიზნეს მედიის მიმართ და თემები, რომლებზეც უნდა გაკეთდეს ფოკუსი, რადგან ბიზნესი არის სფერო, რომელიც გარკვეულ ტენდენციებზეა დამყარებული. უმიზეზოდ აქ არაფერი ხდება და ამ ყველაფერს განხილვა და ანალიტიკა სჭირდება. მეტი აქცენტი გაკეთდეს უფრო ანალიტიკაზე, იმიტომ რომ თუ კი რამე სჭირდება დღეს არა მარტო ქართულ ბიზნესს, არამედ სოფლიო ბიზნესს, ეს არის კარგი ანალიტიკა, განჭვრეტადობა, სტაბილურობა და აი თუ კი ამ კუთხით იქნება გაძლიერებული თქვენი ყურადღება და აკვირდებით ეკონომიკაში მიმდინარე პროცესებს, რეფორმებს და გარკვეულ, ასე ვთქვათ, პროგნოზებსაც დადებდით, ოღონდაც ესეთ სოლიდურ პროგნოზებს, რომელიც დამყარებულია რეალურ ფაქტებზე და რეალურ მოლოდინებზე და კარგ ცოდნაზე. ეს იქნება ძალიან კარგი გზამკვლევი ნებისმიერი ბიზნესისთვის, ქართული ბიზნესისთვის პირველ რიგში, თუ რას უნდა ელოდოს, რისთვის უნდა მოემზადოს, იმიტომ რომ ისევ და ისევ ვამბობ, რომ ბიზნესისთვის ყველაზე უფრო ღირებული არის ეკონომიკური სტაბილურობა, რასაც ჩვენ ვცდილობთ მთავრობა და უზრუნველყოფთ, მაგრამ წინასწარ რომ გაიხედონ 1 წლით, 2 წლით, 5 წლით წინ თუ რა მოელით მათ შემდგომში როგორ განვითარდება მათი დარგი. ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით ბიზნესისთვის მნიშვნელოვანია ქმედითი ნაბიჯები გადაიდგას სასამართლოს კუთხით, ხოლო იმისათვის, რომ პროცესები რეალურად დაიძრას და თანაც დროულად, საჭიროა მედიის ჩართულობა და პროცესების აქტიური და ხარისხიანი გაშუქება. ასეთია საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის არჩილ გაჩეჩილაძის პასუხი კითხვაზე, თუ რა სურს ბიზნეს მედიისგან. ინვესტიციების მოზიდვის კუთხით ვისაც კი არ ვეკითხებით ბიზნესებს და სხვა ასოციაციებს, ყველას უნდა რაღაცნაირად სასამართლოს კუთხით რაღაც ქმედითი ნაბიჯები იყოს გადადგმული. ალბათ ეს მოსამართლეების დანიშვნის პროცესები გადაივლის, უფრო პოლიტიკური პროცესი არის და შემდეგ ასე ვთქვათ გაჟღერდება ამ კუთხით რაიმე ქმედითი ნაბიჯები რაც უნდა ველოდოთ. თხრობას დიდი ძალა აქვს. სიტყვები შთააგონებენ. შთაგონება მოქმედებისაკენ გვიბიძგებს, მოქმედება კი წინ გვექაჩება. ამიტომაც ცალკეული მეწარმეების, ბიზნესმენებისა და სხვა პროფესიის ადამიანების წარმატების შესახებ, ასევე ქართული ეკონომიკისა და ბიზნესის მიღწევებზე მეტი ინფორმაცია, განსაკუთრებით რეგიონებიდან არის ის, რაც დღეს ქართულ ბიზნესს განვითარების პროცესებში ესაჭიროება. თქვენ გაქვთ ხელი პულსზე, ბიზნესის პულსზე და თქვენ შეიძლება მოიძიოთ ის ინფორმაცია, რომელიც კონკრეტულად მე, რომელიც კონკრეტულ ინდუსტრიას წარმოვადგენ, მე არ
გქონდეს ის თვალსაჩინო. შესაბამისად, თქვენ ძალიან ფართო დაფარვა უნდა გქონდეთ ბიზნეს მოვლენების, ძირითადად რეგიონში, რომელიც ჩვენზე ახდენს გავლენას და რა თქმა უნდა გლობალურადაც. ხშირია შემთხვევა, როდესაც ჩვენ არ აგვაქვს იმის საშუალება და ფუფუნება, რომ ვთქვათ ძალიან ბევრი ინფორმაცია მოვიზიდოთ. დაფილტრული, კარგად გაანალიზებული ინფორმაცია, ეს არის თქვენი პრეროგატივა. მნიშვნელოვანი სექტორების გამოკვეთა არის კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც გამოკითხვის დროს დაფიქსირდა და ასევე ითქვა, რომ მედია გარდა მიმდინარე მოვლენების გაშუქებისა, საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კუთხითაც უნდა იყოს ჩართული და მომზადდეს საგამოძიებო ან თუნდაც ანალიტიკური სიუჟეტები, მაგალითად ენერგეტიკაზე ან ჰესების თემაზე, სადაც ნაცვლად იქნება ნაჩვენები მათი დანიშნულება და გავლენა ადამიანების ცხოვრებაზე. ხალხს უნდა აუხსნათ, რომ ეს არ არის რაღაც დამაზიანებელი და შეიძლება ისე განხორციელდეს გესები, რომ მაგალითად არ დაებადოს ადამიანებს იმის განცდა რომ რაღაცა საშინელება ხდება, იმიტომ რომ ჩვენი ენერგო საფრთხეებისთვის გესები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე პრიორიტეტი მიანიჭოს მაგალითად ლოგისტიკურ სექტორს, რა გვაკლია, რატო არის მაგალითად საქართველოს მე-6 იმაში ease of doing business-ში, მაგრამ 127 სატრანსპორტო, ასე ვთქვათ, იმითი ეფექტურობით, ხო? ამიტომ აი ესეთი საგამოძიებო და ანალიტიკური სიუჟეტები ძალიან კარგი იქნება ჩემი აზრით. რა პოტენციალი აქვს საქართველოს საინვესტიციო კუთხით, რომელი სფეროებია საინტერესო, სად შეიძლება ფულის გამომუშავება და რომელ სექტორებშია პრობლემები. ეს არის საკითხები, რომლებსაც საკმარისი დრო მედიაში არ ეთმობა. ამბობენ, რომ კეთდება სიუჟეტები, თუმცა ღრმაა და ანალიტიკური ტიპის ძალიან ცოტა. ვისურვებდი, რომ ისეთი ანტრეპრენიუარების რა, როგორც მიყვარს ხოლმე თქვა ყოჩაღი მენეჯერების ისტორიების შესახებ, რომლებმაც რაღაცა ახალი შექმნეს, ახალი სამუშაო ადგილები შექმნეს. კარგია ეს თავრობის მიერ ინიცირებული რაღაცა ეკონომიკური სტიმულირების პროგრამები, მაგრამ რეალური ადამიანები, რომლებმაც რაღაც ახალი შექმნეს, ახალი სამუშაო ადგილები შექმნეს, მათი წარმატების ისტორიებზე რო იყოს აქცენტი გაკეთებული. იმიტომ რომ რატო სხვა ბიზნესით დაინტერესებული ადამიანებისთვის კონკრეტული მაგალითებია ხოლმე მოტივატორები. მოკლედ, ასეთია ბიზნეს სექტორის ინტერესი. დღეს თანამედროვე მედიის მიმართ, რომელიც აღრიცხავს და ავრცელებს ინოვაციას პლატფორმებისა თუ ინდუსტრიების დიაპაზონში, გვწამს თავისუფალი ბაზრის და იმის, რომ იდეებისა და კაპიტალის თავისუფალი მიმოქცევა და გვეხმარება ჩამოვყალიბდეთ უკეთეს ქვეყნად და ამგვარად უკეთესი მსოფლიოს ნაწილად. ცხადია, გიორგი, მხოლოდ ამით არ შემოვიფარგლეთ. ალბათ საინტერესო არის არა მხოლოდ ქართული, კერძოდ თუ ბიზნეს სექტორის მოსაზრებების მოსმენა თემასთან დაკავშირებით, ამიტომაც BMG მოახერხა ანალოგიური კითხვით BBC-ს მთავარი ბიზნეს კორესპონდენტისთვის ჯო ლინამისთვის მიემართა, თუ როგორია ბიზნესის მოთხოვნები მედიის მიმართ და რას უნდა აშუქებდეს ბიზნეს კორესპონდენტი თანამედროვე სამყაროში. ვიდრე მის პასუხებს გაგაცნობთ, მანამდე ორი სიტყვით გეტყვით ჯო ლინამის შესახებ, რომელიც საქართველოში აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში იყო ჩამოსული. მოკლედ ლინამი 10 წელია რაც BBC-ს ბიზნესის მთავარ კორესპონდენტად მუშაობს, ასევე დღეს ის BBC World Service-ის ახალი ამბების გადაცემის newsroom-ის წამყვანი არის. ჟურნალის განსაკუთრებული მახასიათებლების გამო უამრავი ჯილდო აქვს მოპოვებული და საინტერესოა ის ფაქტის, რომ წლების განმავლობაში მოგზაურობდა მსოფლიოს გარშემო და აშუქებდა ისეთ საკითხებს, როგორებიც არის ფინანსური კრიზისი, ევროზონის კრიზისი და Brexit-ის ეკონომიკური და პოლიტიკური გავლენები საზოგადოებაზე. და გაინტერესებთ ალბათ მისი პასუხი ჩვენს მთავარ კითხვაზე, თუ რას უნდა აშუქებდეს ბიზნეს მედია და რა ტიპის ინფორმაცია დღეს აქტუალური, ამიტომაც მოდით ერთად მოვუსმინოთ BBC-ს ბიზნეს კორესპონდენტს. ერთი სიტყვით რომ გაგცეთ კითხვაზე პასუხი, გეტყვით რომ ბიზნეს მედია უნდა აშუქებდეს მხოლოდ და მხოლოდ სიმართლეს. ეს არის წარმატების უპირობო გარანტი. თუმცა მხოლოდ სიმართლე არ კმარა. ცხადია თემების გენერირება კიდევ ერთი ელემენტია იმისათვის, რომ ბიზნეს აუდიტორია შემოიკრიბოთ. ამ შემთხვევაში ფოკუსი უნდა გაკეთდეს ორ მიმართულებაზე. პირველი ეს არის საინტერესო ციფრები. ბიზნეს უნდა მივაწოდოთ მათთვის საინტერესო ინფორმაცია, ის რაც სჭირდებათ ან და დასჭირდებათ. ხოლო მეორე ფოკუსი იმ ადამიანებზე კეთდება, ვინც ჯერ ბიზნესს არ აკეთებს. თუმცა ეძებენ мотиваციას. ანუ მათ სჭირდებათ წარმატებული მაგალითები, მოდელები, საინტერესო ისტორიები. ბიზნეს მედიის კეთებაც ერთგვარი ბიზნესია. თუ არ ეძებ თემებს, თუ არ ქმნი ამინ სამ სფეროში, თუ არ მიყვები დინამიკას და კონტენტი არ არის საინტერესო, მაშინ ბიზნესი წამგებიანია, არ გიყურებენ. ამ ყველაფრის პარალელურად კი მუდმივ ძიებაში უნდა ვიყოთ. თავად მივიდეთ და ვკითხოთ, რისი გაგება სურთ ჩვენგან.
ხო და ჩვენ მივედით და მოვისმინეთ ქართული კერძო თუ საჯარო სექტორის წარმომადგენლების მოსაზრებები იმაზე თუ რა ტიპის ინფორმაციას ელიან ისინი ჩვენგან და ბოლოს კიდევ ერთი კითხვა რომელიც BBC-ს მთავარ კორესპონდენტს დაუსვით არის საქართველოს შესახებ თუ როგორ შეუძლია ქვეყანას გახდეს წარმატებული. Როგორც ლინამ აღნიშნა ჩვენ გვაქვს კანონი, ინფრასტრუქტურა და ადამიანური კაპიტალი, ხოლო თუ ამ გზას გავყვებით საქართველოს 15 წელიწადში შესაძლოა ლიდერი ქვეყანას გახდეს. გარდა ამისა ამბობს რომ საერთაშორისო რეიტინგებში საქართველოს პოზიტიურად პოზიციონირება ინვესტორების ნდობის მოსაპოვებლად ყველაზე კარგი საშუალებაა. მე BBC-ში მუშაობ, მაგრამ ირლანდიელი ვარ და მინდა ყველას მოგითხროთ ისტორია. მცირე ღია რესპუბლიკაზე თუ როგორ მოახდინა მან საკუთარი თავის ტრანსფორმაცია, რადგან ვფიქრობ, რომ გაკვეთილები უნდა შევიტვისოთ. როდესაც დავიბადე 70-იან წლებში, ირლანდია ყველაზე ღარიბი ქვეყანა იყო დასავლეთ ევროპაში. სოფლის მეურნეობაზე დამყარებული. ახალგაზრდები ემიგრაციაში მიდიოდნენ. ქონების გადინება ხდებოდა და ქვეყნის ვაჭრობის 60% ერთ დიდ ძლავრ მეზობელთან მიედინებოდა. ევროკავშირში გაწევრიანების შემდეგ მოხდა ინვესტირება ინფრასტრუქტურაში. გონებრივ ძალაში, გადაიხედა დაბეგვრის რეჟიმი. წელს ირლანდია ევროკავშირში მეორეა სიმდიდრით, ხოლო მცირედით უსწრებს ლუქსემბურგი. საქართველოს შეიძლება შეითვისოს აღნიშნული გაკვეთილები. საქართველოს შეიძლება იყოს ირლანდიის რესპუბლიკა აღნიშნულ რეგიონში. მოკლედ ეს არის ფაქტობრივად მზა თემატიკა თუ რის შესახებ უნდა გააკეთოს მედია მასალები იმისათვის რომ ბიზნესი დააინტერესოს და მათ განვითარებაში დაეხმაროს. ვფიქრობ ჩვენი სატელევიზიო პლატფორმები გიორგი თითქმის ყოველდღიურად ფოკუსს სწორედ ამ საკითხებზე ასწორებს, მაგრამ ცხადია ყველა რჩევა რეკომენდაცია თუ თხოვნა მიღებულია ჩვენი მხრიდან და სამომავლოდ რა თქმა უნდა გათვალისწინებულიც და გიორგი ბოლოს შენც მინდა კითხო რას თავბრიჭირება დაგჭა BMG რამდენად პასუხობს იმ მოთხოვნებს რომელიც ბიზნესი გვიყენებს ჩვენ ჯოლინოვის მოსმენისას ასე მგონია მე ვსაუბრობდი, გაგიჟებული ვარ. ბევრს და ძალიან საინტერესოს ავიღებ, დარწმუნებული ვარ იმ სამუშაო მასალიდან, რომელიც BMG-ს რეპორტიორებმა ავტორიტეტული და ძალიან მაღალი რეპუტაციის მქონე სტუმრებისგან აკრიფეთ თბილისის ბიზნეს ფორუმის პარლებში, მე მაინც მგონია რომ ძალიან ბევრს მნიშვნელოვანსაც მივიღებ და გეტყვით რატომ ეს მწყობრი და ყოვლის მომცველი ჩართვის შემდეგ ამ თემას კიდევ ბევრჯერ ვაპირებ, რომ დაუბრუნდეთ და არ დაგიმალავთ, მაგრამ ადამიანს მიერ წამოწეულ და შეკრულ საკითხებს სამუშაო ვითარებაშიც გავევლით. BMG-ს მთელი გუნდი ცხადია, რათა ჩვენს მიერ მომზადებული პროდუქტი იყოს მრავალფეროვანი, თქვენთვის უფრო ხელმისაწვდომი, ხარისხიანი, როგორც ყველა ჭეშმარიტ და ნამდვილ საქმიანებს ეკადრება. დიახ, საქმიანები არ მოგესმათ, ნამდვილად ასეა და თქვენი ვიცი რომ ხუჩავათიდან გამომდინარე, ყველა ელით უკვე მანჯგალაძეს ის არაჩვეულებრივ საავტორო რუბრიკას საქმიანები და ვერც კი წარმოგიდგენიათ ვის გაგაცნობთ დღეს. მე კიდევ ერთხელ დავწმუნდი ქართველი მეწარმეების სრულად ყოვლის შემძლეობაში, მათ შორის რაღა დაგიმალოთ და დელიკატესების მიმართულებითაც. მოკლედ დაგველოდეთ ზუსტად ერთ წუთში. მანამ მანჯგალაძესთან ერთად გიბრუნდებით. გუში მთელი საღამო ემზადებოდი საქმიანი დილის სრული ეთერისთვის და სამონტაჟოდან ჩამესმოდა ყანჩელი და მისი არაჩვეულებრივი მელოდიები. ამ ტექსტის მომზადებაც მოვიტოვე გვიანი საღამისთვის და მისი მომზადებისას უკვე მე თვითონ თავად ჩავთე მაესტროს უკტავე მელოდიები. დამეხმარა და მაგრად მომიყვანა ფორმაში გვიანი საღამოსკენ, მით უმეტეს BMG-ს ფაილი მქონდა გახსნილი ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალ ხიბულაში გახსნილ ლოკოკინების ფერმაზე. ამ კომპანიას ნადი გრუპი ქვია. შეღავათიანი აგროკრედიტის დახმარებით სხვათა შორის 1,266,000 ლარით ამოიქოქენ. წელიწადში უკვე 50 ტონა ლოკოკინას აწარმოებენ და სტაბილურად 10 კაცი არის დასაქმებული ამ წარმოდგენილ საწარმოში და წელს გეორგოვისთვის უფრო ბოლოსკენ ქართული ლოკოკინების პირველი პარტია თლათ იტალიაში გავა. ხო და ვიდრე გავა, იქ BMG ჩავიდა და ყველაზე საქმიანებიდან გამორჩეული თლათ პირველი ეწვია ახალ ხიბულას და ეს მანამ მანჯგალაძეა, მანამ უკვე ჩვენთან ერთად არის და მადლობა მას დილა მშვიდობის. ესეთი ამბავია, გუშინ რეკორდის მოტივებზე გავაკეთე. მე ხოთ შეიძლება ამ მუსიკის თანხლებით დავწერე ტექსტით, მეც ესე დამხმარა. მე ესმოდა, ოღონდ
ყველაფერი არ გადამედო სხვა დანარჩენზე, იმიტომ რომ ფორუმი და ყველაფერი ქონდა შესაძამებელი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ნადი გრუპს ეს ყველაფერი ძალიან უხდებოდა. ვინ მოახერხე ნადი გრუპისგან რომ ჩაგეწერა? იქ არ არის ხოლმე ხო ერთი ადამიანი, პარტნიორები არიან. ეს შეიძლება ითქვას, რომ საოჯახო ბიზნესია, პარტნიორები მათი არიან იტალიელები, მაგრამ ისინი ფინანსურად არ არიან შესულები ამ ბიზნესში. შემწყიდველები არიან, გარანტირებული. რეალიზაცია პრაქტიკულად მათზეა მთლიანად, ასევე მათი დატრენინგებულია ეს ჯგუფი და თითქმის თვეში ერთხელ ისინი ჩამოდიან, მონიტორინგსაც ახორციელებენ და მუდმივად მიდის ამ კადრების გადამზადება, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენ ამის სპეციალისტი საქართველოში არ ყავდა. თუმცა, როცა სურათები დავდე, მე მაშინაც გამომეხმაურდნენ და მინდა ვთქვა, რომ ეს სამხრეთ საქართველოში მესხეთში კულტურა აი ამ საკერძის, ლოკოკინის კერძის არსებობს. იქ ეს ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ დანარჩენ საქართველოში პრაქტიკულად ჩვენ არ ვიცნობთ ასეთ კერძს, არც დაგვიგემოვნებია, არც ვჭამთ, არც უფრაზე არ გამოგვაქვს და შეიძლება ითქვას, რომ სამეგრელოში ძალიან ეს რთულად შეხვდნენ ამ ამბავს. მე გზაში რომ მოვდიოდი, ვფიქრობდი, ხა საინტერესოა, პომიდორი როცა შემოვიდა, აი მაშინ როგორი რეაქცია იქნებოდათ, ხო? ალბათ რაღაცა ეშვაკისეულიც იქნებოდა მაშინ ეს მათთვის. დათვლად ლოკოკინებს შეიძლება. აქვსად ლოკოკინები კი. რამ გადააწყვეტინათ მაშინ? მოდი ესე თქვა, თუ თან სტერეოტიპულია, თან არავინ ამას არ ელოდა, ახალ ჰიბულაში ეს კითხვა ჩვენს დავსვით, რა თქმა უნდა, გვაინტერესებდა იდეა საიდან იყო. თავდაპირველად მას სოფლის მეურნეობას როცა დაუბრუნდა, ტრადიციული დარგები აირჩია, ხო? განსაკუთრებით ხა გურიასა და სამეგრელოში მიღებული რაც არის თხილი, შემდეგ კივის კულტურა, ესენი გააშენა 150 ჰექტარზე მარტო თხილი აქვს გაშენებული მას და საკმაოდ კარგადაც ყიდის, გასაღების ბაზარიც კარგი აქვს და შემოსავალიც, კივიც, მაგრამ შემდეგ უნდა და რაღაცას განსხვავებული გაეკეთებინა. უნდა და მოლუსკების ბიზნესი დაეწყო, მაგრამ იტალიელმა პარტნიორებმა ურჩიეს, რომ უკეთესი იქნებოდა თუ კი ლოკოკინის ბიზნეს მოკიდებდა ხელს, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა, მხოლოდ 40% არის, ხო, აი საკმაოდ დიდი დეფიციტია ბაზარზე ამ პროდუქტის. იტალიელები იძახიან, რომ ჩვენ მზად ვართ საქართველოში ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ კუთხეში ყველას დავეხმაროთ, ხელი შეუწყოთ, ვასწავლოთ რა და როგორ, კი, გადავამზადოთ, ოღონდ თქვენ დაიწყეთ. საოცარ ციფრებზეა საერთოდ ლაპარაკი, რამდენი რამხელა მოგება მოაქვს 90%-იანი მოგება მოაქვს თურმე ამას. ამ ბიზნეს. ეს მათი დათვლილია, მათი გათვლილია, მათი დადებული პროგნოზია. პრინციპში ეს არ არის დიდი შრომატევადი სამუშაო. პირველი სამუშაოები არის, როცა ინფრასტრუქტურა უნდა აწყო, გამართო, ეს არის შრომატევადი. თორე დანარჩენი დილა საღამოს მიდიან ამ ლოკოკინებს, რომელსაც გზაკვალი აქვს აბნეული ჩაყრიან ისევ თავიანთ ადგილას, მხოლოდ აი გამრავლების პერიოდში არის ერთი ადგილიდან მეორე ადგილას გადაიყვან და ასე შემდეგ. დანარჩენი ისინი არიან არაჩვეულებრივი მოსავლელი ხო, მაგრამ არის უკვე ძალიან შთამბეჭდავი სტატისტიკა იტალიელი მათი პარტნიორებისგან, ანუ ამ ნადა გრუპის პარტნიორებს გულისხმობ 50 ტონაზე იქაჩა. 50 ტონას ფიქრობენ, კი, ხორცით და სხვათა შორის 15 евро ღირს, ხორცი ცალკე იყიდება 3 евро ღირს, მაგრამ 15 евро ღირს მისი ლორწო. ლორწო ცალკე. ის ცალკე კიდე. ის კიდევ ცალკე წარმოება, სხვათა შორის ამ წარმოების გადმოტანასაც ფიქრობს ის საქართველოს სპეციალური საწარმო უნდა აშენდეს და ეს უახლესი გეგმაა მისი, ისევ ხიბულაში უნდა რომ გააკეთოს ეს საწარმოც და ზრდის, კი. ცალსახად უკვე მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არ გაუგზავნია. აი უკვე მაცივარი გამზადებული ქონდა, ჩვენ რომ ჩავედით 25 ტონიანი და ადგილი მონიშნული ქონდა, სადაც გადამამუშავებელი საწარმო უნდა აშენდეს. რეალიზაციის პრობლემა კი აი ამ პროდუქტს საქართველოში არ აქვს. და ის იტალიელებიც მზად არიან სხვებსაც ემუშავა. კი. სხვა გეგმები ხო არა აქვს ნადი გრუპს რაიმე, რომელიც კიდე ჩაგვიყვანს ახალ ხიბულაში. ცენტრის გაკეთება უნდა, აი ზუსტად აი ამ მიმართულებით, რომ დაატრენინგოს და ასწავლოს ამ ადამიანებს, ვისაც სურვილი გამოვიშთა. სხვათა შორის 20-მდე ფერმერი მიმდევარი ყავს უკვე მას. ჩვენი ყოფნის დროსაც ჩამოვიდა რამდენიმე ჯგუფი, რომელსაც მოლაპარაკება გამართა მასთან დახმარების თვალსაზრისით და ის მზად არის ყველას გაუწიოს კონსულტაცია, უფასო კონსულტაციებზეც არის საუბარი, იმიტომ რომ ამბობს, რომ აი რაღაც სიღარიბის გამოყვანის ერთ-ერთი ძალიან კარგი საშუალებაა ეს. აი ამ საშუალებებში და ყველანაირ მის პრაქტიკულ გამოვლინებებში დარწმუნდებით სულ რამდენიმე წამში ნახეთ მანა მანჯგალაძის კიდევ ერთი არაჩვეულებრივი ისტორია და კიდევ ერთი საქმიანობა.
როცა კარტოგრაფიით, პროექტირებით, აეროგადაღებებით, გეოგრაფია, გეოდეზიაში სრულად რეალის და კომპანია რუკა გრუპი ააწყო და ამერიკელების პარტნიორიც გახდა, მე მშობლიურ კუთხესა და სოფლის მეურნეობასაც მიუბრუნდა. 150 ჰექტარზე თხილის პლანტაცია გააშენა, 8 ჰექტარზე კივი, მარცვლეულიც დათესა, გაივლის კიდევ რამდენიმე წელი და უცნაურ ბიზნესს წამოიწყებს. მეგრელები ჯერ ეჭვის თვალით შეხედავენ, მაგრამ საპატივცემულო ოჯახის შვილს, სკოლის დირექტორის შვილის შვილს, თავადაც პატივცემულ ადამიანს პირდაპირ ვერ შებედავენ რასაკეთებო. ეს არის ადგილი, სადაც მე დავიბადე, გავიზარდე. ვიფიქრე მომესინჯა ძალები სოფლის მეურნეობაში. მინდოდა მეჩვენებინა მაგალითი ჩემი საახლობლოსთვის, ჩემი სოფლისთვის და იმ ხალხისთვის, ვისაც გონია რომ სოფლის მეურნეობა შეიძლება არ იყოს ისეთი მომგებიანი, როგორც სხვა ბიზნესები, მაგალითად ვაჭრობა და ასე შემდეგ. დააკვირდებია და სულ რაღაც ერთ წელიწადში იტალიელებთან ერთად ინფრასტრუქტურას რომ გამართავს, შესაძლო მოგებას დაიანგარიშებენ და ბიზნესის 20-მდე მიმდევარსაც მიათვლიან და იჯერებენ რომ რაღაც უცნაურს, მაგრამ კარგს აკეთებს. თუ მიხვდებით ახლა სად ვარ? ლოკოკინების ფერმაში და სად არის ეს ფერმა? სამეგრელოში, სოფელ ხიბულაში. აი 6 ჰექტარ მიწაზე დღეს ლოკოკინების ფერმა გაშენებული, თუმცა თავის დროზე, როგორც ადრე იტყოდნენ, იქ სადაც ადრე ჩხაოდა ტურა, ჩვენ გავაშენეთ ჩაის კულტურა. ხო და აი ახლა დღეს უკვე აქ არც მეტი, არც ნაკლები იტალიური წარმოშობის ჰელიქს ასპერას მაქსიმა ცხოვრობს. იქ სადაც ადრე ჩაის კულტურა იყო, ბადეები გაავლეს, რიგება და არეალება დაყვეს, სარწყავი სისტემა დააყენეს, კომბოსტოს და სალათის ფურცელი ჩათესეს და იტალიიდან ჩამოყვანილი 300,000 ლოკოკინა გაუშვეს. თუკი მესხეთში ლოკოკინას კერძი ტრადიციულია, სამეგრელოში სადაც სუფრის ხვანაერი კულტია, ლოკოკინას საკვებად დიდი ეჭვის თვალით უყურებენ. მაგრამ ვინც იცის მეგრული ალღოს ხვარით და შეიძლება მეგრელებმა მალე ლოკოკინა ელარჯით ან ლოკოკინის ხარჩოც მოამზადონ. პირველი ფუფ ამას ამაჭმევს. ეგ არის მეგრელები საერთოდ ძალიან ესეთები არიან, პრეტენზიულები არიან საკვებში, ანტიპატია აქვს როგორც საჭმელი, მაგრამ ნელ-ნელა ვაჩვევთ. ლოკოკინება შობადობის რეკორდი უკვე მოხსნეს და იტალიელებიც გააგვირვეს. ხმელთაშუა ზღვის კლიმატის შემდეგ შავი ზღვის აუზის ბუნებრივი პირობები მათთვის იდეალური აღმოჩნდა. აქაური ტენიანობა პირდაპირ აისახა დემოგრაფიულ მაჩვენებელზე, რაც ასევე პირდაპირ აისახება ბიზნესზე. იტალიასთან შედარებით აქ აღმოჩნდა, რომ ჩვენთან უფრო ხელსაყრელი არის გამრავლებისთვის ბუნებრივი პირობები და მოგვცა 4 ვეგეტაცია, 4 სხვადასხვა გენერაცია. ფერმაში 1,400,000 ინვესტიცია ჩადეს, აქედან 1,000,000-ზე მეტი შეღავათიანი აგროკრედიტია, მაგრამ კივთან და თხილთან შედარებით მოგება მაინც განსხვავებული ჩანს. კივი მომგებიანია თხილთან შედარებით, მაგრამ მეტად შრომატევადია და მეტად სარისკოა, ფასიც უფრო მეტად მოძრაობს. თხილი საკმაოდ მომგებიანია და ახლობებით 30-40% შეადგენს მისი მოგება და ყველაზე მეტად მომგებიანი არის ლოკოკინა, რომლის მოგება შეადგენს 90%-ს. 6 ჰექტრიდან 20 ტონამდე ლოკოკინის ხორცს და ლორწოს ელოდებიან. სარეალიზაციო ბაზარს ძებნა არ ჭირდება. პროდუქტი იტალიელ პარტნიორებს გააქვთ. 1 კილოგრამი ლოკოკინას ხორცი ბაზარზე 3 евро ღირს, ლორწო კი 15 евро. უხეში გათვლებით 1 ჰექტარი ლოკოკინა 60,000 ევროს იძლევა. 1 ჰექტარი თხილი 4,000 ევრომდეა. 1 ჰექტარის სიმინდი 2,000 ევრომდე. წელს ხიბულაში 6 ჰექტრიდან 400,000 ევროს ელოდებიან. ლოკოკინას შემოსავალს და ეს ჯერ ლოკოკინას პირველი მოსავალია. გადაწყვეტილება მივიღეთ ჩვენი იტალიელი პარტნიორის რჩევით, რომელმაც ჩვენ გვირჩია, რომ დღესდღეობით ყველაზე პერსპექტიული მიმართულება არის ლოკოკინების გაშენება, იმიტომ რომ ლოკოკინა იძლევა ხორცს, ჯამთელ ხორცს და ასევე ლორწოს, რომელიც გამოიყენება პარფიუმერიაში და მედიცინაში. ბადეები სპეციალურია ძვირადღირებული ლორწო რომ არ დაიკარგოს. პლანტაცია აქ 2 ზონად იყოფა, გამრავლების და კვების ზონად. ლოკოკინა საერთოდ ჰერმოფროდიტია, ყველა მათგანი იძლევა კვერცხებს, დაახლოებით 50-დან 75-80 კვერცხამდე იძლევა ერთ ვეგეტაციაზე. ლოკოკინას მწარი არ უყვარს და ამიტომაც სალათის ფუცლებს არ ჭამს. ეს სიმწვანე უფრო მზისგან დამცავია. კვებით კი კომბოსტოს, სამყურას, სიმინდის ფქვილს ცარცთან ერთად არეულს მიირთმევენ. ლოკოკინას დაცვა მტაცებელი ფრინველისა და მღრღნელებისგან ჭირდება, ამიტომაც აკუსტიკური დანადგარებით შეგვხვდებათ ფერმაში, არწივის ხმით. ერთ თვეში პირველ მოსავალს აიხებენ. 25 ტონიანი მაცივარით მზად აქვთ, სანამ პროდუქცია იტალიაში გაემგზავრება, აქ დაბინავდება. ბაზარი კი იმდენად დეფიციტურია, რომ იტალიელები მზად არიან საქართველოს ნებისმიერი რაოდენობის ლოკოკინით მოამარაგონ, კადრები მოამზადონ, დაატრენინგონ და მერე ნებისმიერი რაოდენობის პროდუქცია გაიდანონ. ეს მაგალითად აი ეს როცა უკვე აპრეხილი აქვს,
ეგ უკვე გამზადებულია და დასრულია. ფერმაში ახლა 10 ადამიანია დასაქმებული. ჰექტარზე ერთი კაცი მუშაობს. რამდენიმე ათეული თხილისა და კივის პლანტაციებში. სეზონურად მუშახელის მოთხოვნა იზრდება. მალე ლოცოს გადამამუშავებელი საწარმოს აშენებას გეგმავს და სასწავლო ცენტრის ამუშავებას. ჩუმად, მაგრამ გულით აკეთებს საქმეს, რომელიც ძალიან უნდა რომ თავის კუთხეს წაადგეს. ჩვენ პირველები ვართ საქართველოში ასეთი სახის ფერმის და ლოგოგინის ბიზნესში. რომელსაც მივეცით, ასე ვთქვათ, საწარმოო სახე. ასე გახდა გეოგრაფი და გეოდეზისტი, რომელიც სულ ოცნებობდა მოგზაურობაზე პირველი მელოკოკინე საქართველოში. ალბათ ასე ქვია. და დარწმუნებულია, რომ ამ არატრადიციულმა დარგმა შეიძლება ჩვენს გაღარიბებულ სოფლებში სხვა ეფექტი მოახდინოს და ამ საქმეს ხელი ბევრმა მიიღოს. სოფელი ხომ საქმით შენდება და არა სიმღერით. კეთი ბოჭორიშვილის მოწვევა დიდი ხანია მინდოდა, რათა მესაუბრა ალბათ ყველაზე აქტუალურ თემაზე, რაშიც პირადად არის ჩართული 24 საათიან რეჟიმში, როგორც ანაკლია სიტის აღმასრულებელი დირექტორი. თუმცა დღეს მხოლოდ ანაკლიაზე არ მექნება საუბარი, კეთი ჩემთვის გამორჩეული რესპონდენტის გარდა საჯარო მოხელეც გამორჩეული გახდათ, რადგან დღეს უკვე გახდათ წარსულში, რადგან დღეს სრულად და თავიდან ფეხებამდე და თხემამდე ბიზნესია, თუმცა იბარტყა ბევრმა, ჯერ კიდევ მის დროს დაწყებულმა პროექტებმა და შედეგებით სახეზეა. მოკლედ, არც მეტი არც ნაკლები 2016 წელს, როდესაც კინოწახალისების სახელმწიფო პროგრამა შეიქმნა, ინდუსტრიის ესეთი ბრუნვა თუ ვწდები, ჯამურად შეიძლება დავთვალოთ, რომ იყო დაახლოებით 16-დან 18 მილიონი ლარი. წელს 2019 წელს არის 97 მილიონი ლარი, რაც ჩვეულებრივად ადასტურებს იმას, რომ იქნება წარმატებული პროექტები, მასზე არის მოთხოვნა, რომელზეც ბევრად მეტი შედეგი მოაქვს ეკონომიკისთვის, ვიდრე მასზე იხარჯება რესურსი. ეს ყველაფერი ჩვენთვის აი ესე იკითხება ეკონომისტებისთვის, თუმცა მიღმა ამ სტატისტიკისა არის ხანმოკლე ჯამში დაახლოებით 3 წლიანი, მაგრამ მაინც ისტორია წარმატებული სახელმწიფო პროექტისა, რომელზეც დღეს გვექნება საუბარი, თუმცა ცხადია მანამდე მაინც ანაკლია და მისი მომავალი საქმიანი ქალაქი, რომელზეც როგორც მთლიანად პროექტზე საკმაოდ დიდი ინტერესია ინვესტორების მხრიდან და ამის დასტური იყო სხვათა შორის თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმის უკლებლივ ყველა მონაწილის სრული ცნობადობა ანაკლიაზე და ამ პროექტის ირგვლივ არსებულ დეტალებზე. არც კონსორციუმის გუნდი იყო საკმაოდ ბევრი საინტერესო შეხვედრებით შედგა, მათ შორის გარკვეული შეთანხმებების დაითო და კეთი ბოჭორიშვილის სტუდიაშია და ის მოგვიყვება მეტს ანაკლიას სიტიზე და შემდეგ უკვე კინოს სახალისების სახელმწიფო პროგრამაზეც მოვასწრებთ საუბარს. დილამშვიდობის კეთი. დილამშვიდობის, გიორგი. ესეთი ინტრო, მაგრამ აუცილებლად ანაკლიათი დავიწყოთ, იმიტომ რომ კინოს სახალისების პროგრამაზე ცოტა მოგვიანებით მოდი არსებული სტატუსი ვთქვათ და ბოლო დღეების მონაკარი მე ვნახე
თქვენი შეხვედრები, მათ შორის ლევან ახვლედიანის შეხვედრები სხვადასხვა ინვესტორებთან, რა ხდებოდა ფორუმის ფარგლებში და თავად პროექტის სტატუსი ამ დროისთვის. პირველ რიგში მინდა გამოვეხმაურო და მოხარული ვარ, რომ აბრეშუმის ფორუმმა უკვე ტრადიცია მიიღო და უკვე მესამეჯერ ტარდება და რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის ცნობადობის ამაღლების კუთხით და ზოგადად ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციის კუთხით ინვესტიციების და ბიზნეს გარემოს მიმართულებით. მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ეს ფორუმი, რადგან არაერთი ჩვენი პარტნიორი ჩამოვიდა კონკრეტულად ამ ფორუმზე და როგორც იცით, ასევე ჩვენ წინარე ხელშეკრულება გავაფორმეთ კუჰენაგელთან, რომელიც გახლავთ მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი ტოპ 5-ში შემავალი ლოგისტიკური კომპანია. და ჩვენ ყოველთვის ვაცხადებდით, რომ ანაკლისთვის მნიშვნელოვანია ახალი კომპანიების და იმ საერთაშორისო კომპანიების დაინტერესება, რომელიც ჯერ საქართველოში არ არის, რაც ნიშნავს მათი შემოსვლით საქართველოს ბიზნეს შესაძლებლობების გაზრდას. კუჰენაგელის დაინტერესება საქართველოში ეს ნიშნავს ახალი ტვირთების შემოდინებას, რადგან ის დაახლოებით 130 ქვეყანაში არის წარმოდგენილი და ამ ქვეყნების გატარებით ატარებს ესე რომ ვთქვა თავის ტვირთებს და ტვირთი უზარმაზარი აქვს 20 მილიარდიანი კომპანია არის. შესაბამისად, როდესაც მას უკვე ექნება წარმომადგენლობა საქართველოში, თავდაპირველად ეს იქნება თბილისი, ხოლო შემდეგ უკვე განიხილავენ ანაკლიას, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს დამატებითი ტვირთის შემოდინებას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ შემოდინებას, ასევე დამატებითი ღირებულების ჩვენს ქვეყანაში შექმნას, რომელიც არის პირველ რიგში შეიძლება ის იყოს სასაწყობე მეურნეობები, შემდეგ უკვე პაკეტირება, შეფუთვა, გადაფუთვა, დასაწყობება და რა თქმა უნდა, სხვა ქვეყნებში გაგზავნა და სწორედ ის კონცეფცია, რომ საქართველოს გახდეს ჰაბი, არის აი კუჰენაგელის ადასტურებს მათი აქ ინტერესი კონკრეტულად ანაკლიასთან მიმართებაში. აქვე დავძენ, რომ არა მხოლოდ მათთან, ჩვენ წამყვანი ტოპ-10 კომპანიები რომ ნახოთ ლოჯისტიკის ყველასთან ურთიერთობა გვაქვს და აქეთან თითქმის უმრავლესობასთან ეს წინარე ხელშეკრულებები გვაქვს გაფორმებული, რაც იმას ითვალისწინებს ანაკლიის სპორტის დასრულებასთან ერთად, რომ ისინი შემოვლენ ჩვენ ზონაში და ეკონომიკურ ზონაში და თავიანთ აქტივობას განახორციელებენ. მათ შორის არის კერი ლოჯისტიკი, რომელიც წარმოდგენილია განსაკუთრებით უფრო აზიის მიმართულებით, ჰონკონგი, ყაზახეთი, ცენტრალური აზია, სამხრეთ აზიის ქვეყნები. ასევე წარმოდგენილი არის ეჯილითი, რომელიც შუა აღმოსავლეთში და ამერიკაში არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კომპანია. აქედან გამომდინარე, ჩვენ ევროპული კომპანია კუჰენაგელი და კიდე სხვებთანაც აქტიურად თანამშრომლობთ. სწორედ აი ამ კომპანიებით გვინდა რომ მთლიანი ტერიტორიული დაფარვა აქტიური იყო ბოლო თვეების განმავლობაში, მანამდეც არ მოისაკლისებდით იაპონური მხარის გააქტიურება ამ თემაზე. ეს იყო საგრანტო ხელშეკრულება, რომელიც მონეტიზირდა და მე ვიცი, რომ ასევე ელით სტუმრებს. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი არის იაპონიის მთავრობის მხარდაჭერა. იცით, რომ იაპონიის ეკონომიკის სამინისტრომ ჩვენ კონკრეტულად ფინანსური რესურსი გამოგვიყო და ორი უმსხვილესი იაპონური კომპანია ჩაერთო ანაკლიაში და სტრატეგიული პარტნიორები გახლავთ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი საინჟინრო კომპანია ნიპონკოე, რომელსაც უდიდესი გამოცდილება აქვს კონკრეტულად სპეციალური ეკონომიკისა და ინფრასტრუქტურის ზაგეგმის მიმართულებით და ის ამ ეტაპზე უკვე ჩვენ გვიკეთებს უფრო დეტალურ დიზაინს. იცით, რომ პირველი კონცეპტუალური დიზაინი გააკეთა ბიურო ჰაბოლდმა ბრიტანულმა კომპანიამ. რაც შეეხება მეორე იაპონური კომპანია, ეს გახლავთ, ვინც შექმნა ძალიან წარმატებული სპეციალური ეკონომიკური ზონა კამბოჯაში და დაინტერესა იაპონური კომპანიები, რომ კამბოჯაში შესულიყვნენ წარმოების მიმართულებით. სწორედ ეს კომპანია გახლავთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, მათთან ერთად ვამუშავებთ კვლევებს, კონცეფციას და სწორედ მათი და იაპონიის მთავრობის და ელჩის ჩართულობით უკვე შედგება ბიზნეს ფორუმი, სადაც დაახლოებით 40 იაპონური კომპანია იქნება ჩამოსული და მათი ერთ-ერთი მთავარი თბილისში ხდება ნოემბრის თვეში და ვიზიტის ფარგლებში ასევე იქნება შეხვედრები, რა თქმა უნდა, თბილისში, მაგრამ ასევე ვიზიტი ანაკლიაში, რომ რათა ადგილზე ნახონ ანაკლიაში მიმდინარე, ესე რომ ვთქვათ, გარემო. და ისევ და ისევ მინდა აღნიშნო, რომ ყველაზე რთული რაც ამ პროექტში იყო, ეს იყო სტრატეგიული პარტნიორების მოძიება და დაინტერესება და სწორედ ამ ეტაპზე ყველა ის კომპონენტი, რომ ანაკლია იყოს წარმატებული, რეალურად მაგიდაზე დევს და მნიშვნელოვანია აი ამ ყველაფრის თავმოყრა და სურვილი, რომ ეს პროექტი განხორციელდეს და იყოს წარმატებული. ანაკლიის თემაზე საუბრის რეზუმირება თავად წაიყვანე, რადგან მაგაზე მაქვს ბოლო კითხვა, ეს რა ეტაპზეა, რადგან ეს კვირა, ეს თვე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმ საბოლოო დიზაინიდან გამომდინარე, სტრატეგიული ინვესტორების დიზაინი შეკრულია, ჩვენ გვინდა რომ დავინახოთ საბოლოო ვერიფიკაცია. რა თქმა უნდა, ეს კომპანიები, რაც ჩამოვთვალეთ და რა თქმა უნდა, ზონა არ გამოვა თუ არ იქნება პორტი. აქედან გამომდინარე, მთლიანად ძალისხმევა დღეს გადართული არის პორტის თემაზე და მნიშვნელოვანია, რომ პორტის თემა შეიკრა საბოლოოდ, კითხვები არ იყოს, რათა უკვე ჩვენ ისევ გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა, რომ მოვიზიდოთ ახალი კომპანიები და ახალი, ესე რომ ვთქვათ, შესაძლებლობები. და კიდევ ერთ დავძენ,
მე მინდა ასევე ხაზი გაუსვა, რომ ეს არის ასევე დამატებით შესაძლებლობა ქართული კომპანიებისათვის, კონკრეტულად ვინც არის ექსპორტზე ორიენტირებული, რადგან მათთვის იქნება სწორედ ისეთი ინდუსტრიული ზონა, რომელიც კიდევ უფრო კონკურენტუნარიანს გახდის საქართველოში წარმოების მიმართულებას და ექსპორტის შესაძლებლობას სხვა ქვეყნებში. აქედან გამომდინარე, ეს ზონა მოიცავს შესაძლებლობებს როგორც ქართული კომპანიებისათვის, ასევე იქნება პლატფორმა საერთაშორისო კომპანიებისათვის, ავისი რეგიონალური ბიზნეს საქმიანობებისათვის. შემდეგი 15 წლის განმავლობაში ჩვენ კვლევებმა დაადასტურეს, რომ ავითვისებთ მინიმუმ 500 ჰექტარს და ეს არის დაახლოებით 16,000 ახალი სამუშაო ადგილი, რომელიც რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობას, განვითარებას და თითოეული მოსახლეობის კეთილდღეობის ხელშემწყობი ფაქტორი იქნება. პორტთან დაკავშირებით სუფთა წმინდა ვადებში ჩვენ როდის უნდა ველოდოთ გარკვეულ მოსაზრებებს? იცით რომ ვადები ძალიან ისეთი თემა არის. პირობითად იყო ოქტომბერი, ეხლა დეკემბერი, მაგრამ ვფიქრობ რომ როდესაც ასეთ მსგავს მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტზე არის საუბარი და როდესაც ამოცანა ყველას მხრიდან არის და მეც ვიტოვებ რომ არის რომ პროექტი გამოვიდეს, აქ მე მგონი თითოეული დღის დათვლაზე საუბარი არ უნდა იყოს. აქ უნდა იყოს კონკრეტული შედეგებზე ორიენტირებული მიმართულება და შესაბამისად თუ გვაქვს ინტერესი, რადგან თითოეული ვადა, რა თქმა უნდა, აშინებს თითოეულ პარტნიორს, თითოეულ პოტენციურ ინვესტორს. შესაბამისად, მსგავსი ვადები, რა თქმა უნდა იყოს ვადა, მაგრამ უნდა იყოს ძალიან ხელშესახები და თანამშრომლობითი ურთიერთობა, რადგან ისევ და ისევ მინდა აღვნიშნო, რომ ყველა კომპონენტი პორტის ზონის შეკვრისათვის არის მაგიდაზე და მნიშვნელოვანია ამის თავმოყრა. კარგი, ახსენეთ კიდეც აი ამ მდგრადი განვითარებიდან გამომდინარე ეს მნიშვნელობა, რომელსაც უნდა ხედავდნენ ინვესტორები და ფაქტია, რომ კინოს სახალისების სახელმწიფო პროგრამა მიბარტყა წარმატებულად. მინდა გავიხსენო, რომ მათ შორის ამ სტუდიაშიც იყო ძალიან ბევრი სკეპტიკოსი, რომლებიც არ მიესალმებოდნენ სახელმწიფოს მხრიდან ინვესტირებას ამ მიმართულებით და მიაჩნდათ, რომ ეს შესაძლებელია ყოფილიყო არასწორი მიმართულებით ინვესტირებული სახელმწიფო რესურსები, გადასახადის გადამხდელთა თანხები. დღეს 3 წელიწადში, რაც ნებისმიერი ბიზნესისთვის, არათუ სახელმწიფო ინვესტიციისთვის გახდებოდა ალბათ საამაყო პერიოდი, რომ იყოს ესეთი შედეგი, ჩვენ მივიღეთ, რომ ინდუსტრიაში არის 7-ჯერ მეტი ბრუნვა და ინტერესება და ფაქტია, რომ სახელმწიფო აქ აგრესიულად აგრძელებს თანამონაწილეობას. შესაძლებელია იყოს მეტიც, მაგრამ მე ვსაუბრობ პროექტის ეკონომიკურ გამართულობაზე. როგორ დაიწყო ეს პროექტი, იმიტომ რომ ჩვენ ასევე გვაქვს გარკვეული საარქივო მასალა, რომელიც თქვენი საუბრის პარალელურად გავა და რა მოასწავებდა მის წარმატებულობას და იყო თუ არა ეს ესეთ ხანმოკლე პერიოდზე გათვლილი. გიორგი, დიდი მადლობა. ეს ერთ-ერთი ისეთი საყვარელი ჩემი თემა იყო, როდესაც ალბათ ძალიან დიდი ძალისხმევაც ჩავდა, რადგან როდესაც ვიწყებდი კინოზე საუბარს, არავინ უყურებდა ამას სერიოზულად. კინო მაინც აგიქმება რაღაცა გაპრანჭულ თემებთან, ესე რომ ვთქვათ, ან მსახიობებთან, ან ესე რომ ვთქვათ, უფრო სასიამოვნო თემებთან, მაგრამ არაერთ კომპანიას როცა შევხვდი, მივხვდი, რომ ყველაზე რთული მოლაპარაკება სწორედ კინოინდუსტრიის წარმომადგენლებთან იყო, ვიდრე ნებისმიერ სხვა სექტორში, როცა მქონდა შეხვედრები. კინო და ნებისმიერი სხვა პროექტი, რომელიც ჩვენ შევქმნით, თუნდაც სამინისტროში და თუნდაც ანაკლიაში, ჩემთვის და ჩემი გუნდისთვის და ყველა ვინც მუშაობთ, ყოველთვის არის მნიშვნელოვანი წარმატებული მაგალითები სხვა ქვეყნებში, სად როგორ განვითარდა, რა განვითარდა, რატო გაკეთდა. დღეს ისაუბრა BBC-ს კორესპონდენტმა, ძალიან ირლანდია იყო ერთ-ერთი მაგალითი, რომელიც ჩვენ შევისწავლეთ, ესტონეთი, სინგაპური და კინოც იყო ერთ-ერთი მიმართულება, როდესაც ბევრმა ქვეყანამ როგორც დარგის განვითარების კუთხით, რადგან ძალიან დიდი გადადინების ეფექტები ჰქონდა, იმიტომ რომ კინო ეს არ არის მარტო მსახიობებისთვის და რეჟისორებისთვის, აქ არის კეტერინგი, აქ არის მომსახურე პერსონალი ჩართული, აქ არის ტურიზმი ვითარდება, სასტუმროები, უდიდესი გადადინების და ილექება ეკონომიკაში. და ერთ მაგალითს მოგიყვანთ, როდესაც 35 მილიონი დაიხარჯა თუნდაც დღეს წელს, როდესაც ჰოლივუდური ფილმი გადაიღეს, ეს ფული უკან კი არ გადის ქვეყნიდან, ეს აქ რჩება. აქ რჩება თითოეულ 1000 კი, ფორსაჟზე საუბრობ. 1000 კაცი მუშაობდა ამ ფილმის ლოჯისტიკაზე და ამ ესე რომ ვთქვათ, სერვისების ეს მიწოდებაზე. ეს ფული საქართველოში დარჩა. და ეს ფული
ატრიალებს საქართველოში და ამ ფულს კიდე მოაქვს რა თქმა უნდა დამატებითი ფული. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს თვითონ გადაღების პროცესი აუცილებელი და უდიდესი მნიშვნელობა აქვს უკვე post-production-ის განვითარებას. ეს უკვე ჩვეულებრივად ჰაი-ტეკი არის და ეს არის უკვე ჩვეულებრივად მაღალშემოსავლიანი, ესე რომ ვთქვათ, სამსახურები და სწორედ შემდეგი სტრატეგიაც ეს არ უნდა შემოივიფარგლოთ მარტო საქართველოში გადაღებით, უნდა იყოს უკვე რომ post-production-ი საქართველოში უნდა გაკეთდეს. ეს არის ხმისზადება, ფერების გასწორება, მილიონი სამსახური, რომელიც იქმნება და ძალიან მარტივად შეიძლება აქ გაკეთდეს და უდიდესი შემოსავალი მიიღოს ქვეყანა. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, უკვე როდესაც ეს დარგი ვითარდება, აქ არ არის მხოლოდ ფილმები, აქ არის რეკლამები, კლიპები, ანიმაცია, გრაფიკა, ეს უნარების განვითარება ხდება მაქსიმალურად, ტექნოლოგიების შემოდინება ხდება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უკვე შემოქმედებითი ინდუსტრია ეს არ არის სუბსიდირებული ინდუსტრია. ეს უნდა იყოს ჩვეულებრივად კომერციული. ჩვენ ქართველებს გვაქვს ნიჭი, ძალიან ხშირად ვამბობთ, მაგრამ ამ ნიჭის კომერციალიზაცია თუ არ გავაკეთეთ, რა თქმა უნდა, მაშინ ისევ იქნება მუდმივად სუბსიდირებული, დახმარებაზე ორიენტირებული და პირიქით ეს უნდა იყოს შემოსავლიანი კომერციული. სწორედ აი კინომაც გვაჩვენა, რომ 3 წელიწადში დაიდო უდიდესი შედეგები, თუმცა ამ შედეგებით კმაყოფილები არ უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ძალიან კიდე გაცილებით დიდი პოტენციალი არის და თუ ყურადღება არ მივაქციეთ იგივე გადამზადების კუთხით, იგივე სხვადასხვა პროდუქტების შექმნის კუთხით, იმიტომ რომ აქ ფინანსური ინსტიტუტიც უნდა დაინტერესდეს ამ მიმართულებით, პავილიონების და ინფრასტრუქტურის შექმნით, რა თქმა უნდა, ეს მერე ვეღარ გაგრძელდება. აი ამ რიტმს ეს ყველაფერი უნდა დაემატოს და ერთ-ერთი ისეთი დარგი შეიქმნება და ჩვენი პატარა ქვეყნისათვის, რა თქმა უნდა, ეკონომიკის დივერსიფიკაცია უმნიშვნელოვანესი არის. სწორედ აი ამ ყველაფერს ემსახურებოდა კინოინდუსტრიის ხელშეწყობა და არ დავამატებ იმ შედეგებს, როდესაც ეს ფილმი გავა უკვე ეკრანებზე, საქართველო გახდება 100-ჯერ კიდევ უფრო პოპულარული. იცით რომ თბილისი ფორსაჟში იქნება როგორც თბილისი ლონდონთან, ლოს-ანჯელესთან და ბანგკოკთან ერთად. აი ამ 4-ეულში მოხდა და უკვე როგორც ტურისტული ქვეყანაც დამატებით პოტენციალს რომ ვერ და არ დაამატებ ისე ჩამოაყალიბება. ესეთი დიდი მადლობა, მაგრამ ქეთი ბოჭორიშვილთან საუბრის ვიდეო ვერსიას სულ რამდენიმე წუთში უკვე BMG-ზე ნახავთ მის ორთავე ნაწილს. პირველი ნაწილი მიეძღვნა მის ყოველდღიურ საქმიანობას, ანაკლიასითის აღმასრულებელი დირექტორობა ქვია და პროექტთან დაკავშირებული გამოწვევები. და აუცილებლად ნახეთ ის თემა, რასაც ქვია კინოინდუსტრია საქართველოში და ეს ამოქოქილი 3 წლის წინ ჯერ კიდევ ამოქოქილი კინოს წახალისების პროგრამა. ძალიან მნიშვნელოვანი ყოველთვის შევინარჩუნოთ მიმართება თემებთან დაკავშირებით და დავაფასოთ ადამიანები, ვინც იყვნენ სათავეებთან იმ საკითხებისა და იმ რეფორმისა, რომელმაც მოხდა ესეთი დადებითი შედეგი. ქეთის მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ გავალთ რეკლამაზე, ბექაპაციკაძე გააგრძელებს საქმიან დილას თქვენთვის. სადაზღვევო კომპანია ალდაგმა აუდიტორულ და საკონსულტაციო კომპანია ლოიალტესთან თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. ალდაგი განაგრძობს კლიენტი მცირე და საშუალო კომპანიების მხარდაჭერას და მათთვის მნიშვნელოვანი პარტნიორების მოძიებას. თბილისის სტარტაპ ბერაუსა და ილიას უნივერსიტეტის მიერ ორგანიზებული კონკურსი, რომელიც აბასთუმანში ასტროფიზიკის ობსერვატორიაში ჩატარდა, დასრულდა და მას 2 გამარჯვებული ჰყავს Nature at Work, რომლის მიზანია წყლის გამოყენების მართვის სისტემის შემუშავება და Ship Chain, ღია ოკეანეში მყოფთათვის ინტერნეტის მიწოდების ეფექტური მეთოდის მოძიება. კომპანია M-კვადრატის გენერალური დირექტორი ირაკლი ბურდილაძე იპოთეკური სესხების მიმართულებით ეგრეთ წოდებული საბანკო რეგულაციების შერბილებას ელოდება. ბურდილაძის ინფორმაციით თემაზე შესაბამის უწყებებთან და მათ შორის ეროვნულ ბანკთან მუდმივი კონსულტაცია მიმდინარეობს. ახალი სტარტაპი ქართულ ფინანსურ ბაზარზე VoliPay მოხმარებელს ფინანსების სამართავად გამარტივებულ გზას შესთავაზებს, ხოლო ფინანსურ ორგანიზაციებს მოხმარებელთან ურთიერთობის მათთვის ახალ პლატფორმას. VoliPay პირველი ქართული პლატფორმა არასაბანკო სექტორიდან, რომელიც Mastercard-ის საბარათე პროგრამის წევრი ოფიციალურად გახდა. Volvo Cars-ის ავტომობილო ინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური გეგმის განხორციელებას იწყებს, რომელიც მიზნად ისახავს 2025 წლისთვის ერთ ავტომობილზე მთელი მისი საექსპლუატაციო ციკლის განმავლობაში ნახშირორჟანგის გამონაბოლქვის 40%-ით შემცირებას.
მანამ სანამ შემდეგ თემაზე გადავიდეთ, ერთი ინფორმაცია საქმიანი დილის მაყურებელს, მსოფლიო ბანკის Doing Business-ის რეიტინგში საქართველოს ერთი ადგილი ჩამოქვეითდა და მე-6-დან მე-7 ადგილზე გადაინაცვლა რეიტინგი. დღეს გამოქვეყნდა ჩამოქვეითების მიზეზი ერთ-ერთი ქვეყნის, კერძოდ ამერიკის შეერთებული შტატების დაწინაურება. ჩვენი სარეიტინგო ქულა ახალი Doing Business-ის რეიტინგში 83.7-ია, რაც გასული წლის მონაცემს აღემატება 83.28 მეასედი იყო გასულ წელს მონაცემები. წელს საქართველოს რეიტინგში ჩამოქვეითების მიზეზი, როგორც გითხარით, ამერიკის შეერთებული შტატების დაწინაურება, Doing Business-ის რეიტინგს წელსაც ახალი ზელანდია ლიდერობს 86.8 ქულით, ბოლო ადგილზე კი სომალია. უკვე დიდი ხანია BMG გიყვება ღვინის ქარხანა ნომერი 1 საქმეზე, რომელზეც სასამართლო განხილვები მიმდინარეობს. დღეს სააპელაციო სასამართლოში 16 საათზეა პროცესი ჩანიშნული, რომელიც იმედია დავას დაასრულებს და ინვესტორს სამომავლო გეგმების და მეტი ინვესტიციის განხორციელების საშუალებას მისცემს. არჩილ თაბაგარი, ღვინის ქარხანა ნომერი 1 ადვოკატი და ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელი სანდრო ჭუმბურიძე არიან ჩვენი სტუმრები. ბატონი არჩილის სტუდიაში იმყოფება. ბატონი სანდრო, რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. დილამშვიდობ, ბატონი არჩილ. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემის მომბრძანებისთვის. დღეს არის სასამართლო პროცესი. მე იმედი გამოთქვი, რომ დღეს პროცესი დასრულდება. არის თუ არა ეს ასე ვთქვათ, ჩემი იმედი საფუძვლიანი. მოგესალმებით, მადლობა რომ გამოხატავთ დაინტერესებას მოცემული საქმის მიმართ. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. დღეს თბილისის სააპელაციო სასამართლოში გაიმართება სასამართლოს ხდომა და მე იმედი მაქვს, რომ ეს სასამართლოს ხდომა იქნება ბოლო ამ საქმეზე, ამ ინსტანციაში ყოველ შემთხვევისათვის. ამის იმედს მაძლევს ის ახალი გარემოებები, რომელიც წინა სასამართლოს ხდომაზე სასამართლომ გაითვალისწინა და მტკიცებულების სახით დაურთო საქმეს. წინას თვითონ როგორ ისაუბრებდით ახალ მტკიცებულებებზე. რომ შევახსენოთ მაყურებელს და უკვე ანუ მიიღო სასამართლო. დიახ, სასამართლომ სწორი შენიშვნა იყო წინა შეხვედრისას ჩვენ საუბრობდით რომ ჩვენ მოვიპოვეთ მტკიცებულებები რომელიც ადასტურებს რომ სარჩელი მთლიანად აგებულია სიცრუეზე ფაბრიკაცია მთლიანად სარჩელი ასე ვთქვათ და სასამართლო უძლური გახდა პრაქტიკულად რომ ეს გარემოებები არ გაითვალისწინებინა. მე შევახსენებ მაყურებელს რომ მოცემულ საქმეში მოსარჩელე მხარე რომელიც გახდათ 2004 წელს ამ ქონების მესაკუთრე აცხადებს რომ მათ სარჩელი შეიტანეს 2014 წლის დეკემბერში აცხადებს რომ 10 წლის წინ 11 წლის წინ საკუთრება დაკარგეს დანაშაულის შედეგად რომ ადგილი ჰქონდა დანაშაულის ჩადენას. ჩვენ მოვიპოვეთ მტკიცებულებები ეს არის 2013 წლის უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებას ეს სამართლის საქმეზე რომელთაც დასტურდება რომ არავითარი ზიანი ამ კომპანიას არ მიდგომი ან ქონების გასხვისება მოხდა სრულიად ლეგალურად ასე ვთქვათ და არანაირ ასე ვთქვათ დანაშაულს და ქონების სამართალ დარღვევით დაკარგვას ადგილი არ ქონია. ანუ გამოაშკარავდა რომ მათ სარჩელი აგებული იყო სრულ სიცრუეზე. რა თქმა უნდა ისინი ეწინააღმდეგებოდნენ ამ მტკიცებულებების დართვას საქმეზე, მაგრამ სიმართლე რა თქმა უნდა არის ყველაზე მთავარი არგუმენტი. და სასამართლომ დაუწყო ის. გარდა თქო სასამართლო პროცესისა პრობლემა ამ შემთხვევაში არის ისიც რომ ეს არის დროში საკმაოდ გაწერილი პროცესი. მე ვახსენე ინვესტიციების განვითარების გეგმაც, ანუ რა ტიპის შეფერხებები იყო კომპანიისთვის ამ პერიოდის განმავლობაში. თუ ალბათ შემდეგი სასაუბრო თემა, შემდეგი კითხვა რაც მექნება, მაგრამ მაინც საინტერესო იქნება პროცესის დასრულების შემდეგ უკვე რაც გეგმავთ ხო ერთ აკეთებს ეს. მოგახსენებთ თქვენ პირველ რიგში დავიწყებ იმას რომ სწორედ ეს სტატუსი რომ კომპანია მთელი ამ ხნის განმავლობაში და მოცემული ობიექტი არის სადაო არის ყველაზე მტკივნეული ასე ვთქვათ. ეს არის პრაქტიკულად ქაოსი სამართლებრივ სივრცეში. როდესაც მე არ მინდა რომ ფაქტები აღქმული იქნეს გაზვიადებულად, მაგრამ მოცემულობა არის შემდეგი. 2015 წლის იანვარში დაიწყო დავა. დღემდე ობიექტი არის სასამართლო ყადაღის ქვეშ, რომელიც ზღუდავს მოცემულ ობიექტში ყოველგვარი ინვესტიციის განხორციელების შესაძლებლობას. თქვენ ერთი წუთით რომ წარმოიდგინოთ შესაძლებლობა, რომ საქართველოში ჩამოდის ინვესტორის იდულობს მნიშვნელოვან ქონებას, შემდეგ მოდის პიროვნება, უყვება რაღაც 10 წლის წინანდელ ისტორიას, რომელთანაც არანაირი შემხებლობა ამ ინვესტორს არ ქონია
ეს პიროვნება შემდგომ წლები დადის სასამართლოში და ამტკიცებს, რომ მან საერთოდ არ იცის ამ მოვლენების შესახებ და ის არ არის ამ კითხვის საერთოდ ადრესატი. ეს მოცემულობა, რომ პრეცედენტის სახით შეიქმნას, ეს საერთოდ ჩამოშლის ქვეყანაში საკუთრების, როგორც ინსტიტუტის სტაბილურობას და აკარგინებს მას პრაქტიკულ ღირებულებას. ამიტომ აქედან გამომდინარე ყველაზე საწყენი და ყველაზე, ასე ვთქვათ, გულდასაწყვეტი იყო ის, როცა უზენაესმა სასამართლომ დავის მე-4 წელს საქმე შეკითხვების ფორმატში დააბრუნა უკან. სასამართლომ ნაცვლად იმისა, რომ შეკითხვებს პასუხი გასცეს, დაბადა ამ საქმეზე შეკითხვები. ეს იყო ძალიან ცუდი მოვლენა ქართულ სასამართლოში, ისედაც როდესაც ესეთი მძიმე დარტყმებს განიცდის ქართული მართლმსაჯულება ჩვენს რეალობაში, სასამართლო უნდა ცდილობდეს, რომ მან რაც შეიძლება ოპერატიულად დასვას ქაოსში წერტილი. ამიტომ მე მოველი, რომ დღეს თბილისის სააპელაციო სასამართლო გამოასწორებს, ასე ვთქვათ, ამ ვითარებას და ამ ქაოსს დაუსვავს წერტილს და რითიც ინვესტორებს აღუდგენს ერთგვარად იმედს, რომ მათი საკუთრება საქართველოში მარტო ქაღალდი კი არ არის. ეს არის ქონება, პრაქტიკული ღირებულება გააჩნია. კი ბატონო, სანდრო ჭომბურიძე შემოგვიერთდა, დილა მშვიდობის ბატონო სანდრო, მოგესალმებით. რამდენიმე დღის წინ უბრალოდ პრემიერთან შეხვედრის დღეს მე არ დაგიმალო, ძალიან მომეწონა თქვენი კომენტარი, რაღაცნაირად ისეთი კომენტარი იყო ყველაფერს, ასე ვთქვათ, მოიცავს, რომელიც შეეხებოდა სასამართლოს, რომ ჩვენ შვილებს 30 წელი ვერ შევქმნით ეს დამოუკიდებელი სასამართლო და ვერ შევძელით. თქვენ ჩემზე უკეთ ისაუბრებთ სასამართლოს მნიშვნელობაზე, მის ოპერატიულობის და სამართლიანობის პრინციპზე. ვეკა მოგესალმებით, დილა მშვიდობისა ჩვენ ტელემაყურებელს. ჩვენ და სამწუხაროდ დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან დღემდე უკვე 30 წელი შესრულდება მალე ვსაუბრობთ იმაზე, რომ აუცილებლად ქვეყნის განვითარებისთვის გვჭირდება სასამართლო. სამწუხაროდ ვერც ერთმა ხელისუფლებამ ამ 30 წლის მანძილზე ვერ შეძლო ელემენტარული ძალიან მარტივი გადაწყვეტილების მიღება, რომელიც რა თქმა უნდა, როგორც ჩვეულებრივი საზოგადოებისთვის და მოქალაქისთვის იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე მათთვის, რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი, დაკომპლექტდეს კვალიფიციური, მცოდნე, პატიოსანი და ღირსეული მოსამართლეებით. იცით რა, ხანდახან მე ეჭვი მიჩნდება, რომ მართლაც 30 წელი ეტყობა დამოუკიდებლობისთვის, ისტორიისთვის მოკლევადა და ის სინდრომი, რასაც ჰომო სოვეტიკუსი დავარქვათ, მე ძალიან რაღაც იცით ვერიდები ამ დეფინიციის ესე ხაზგასმით გამოყოფას, მაგრამ ალბათ ვართ, მართლა ვართ ჰომო სოვეტიკუსები. ის სინდრომი, რომელიც საბჭოთა სინდრომი იყო, ბოლომდე ვერ და საინტერესო ის არის, არა მარტო ჩემ თაობაში და უფროს თაობაში, ბევრ ახალგაზრდაში, რომელიც აეხა შეიძლება გაცილებით ჩვენზე ახალგაზრდა, ზუსტად ეს სინდრომი ძალიან ჭარბობს. ამიტომ ეს არის აუცილებლად დასაძლევი პროცესი. თუ გვინდა რომ ჩვენ მართლა ღირსეული საზოგადოება შევქმნათ, ღირსეული მოქალაქეები ვიყოთ, ეს უნდა გავაკეთოთ. და ამას უნდა ძალიან მარტივი გადაწყვეტილება მთავრობის, ხელისუფლების, სახელმწიფოს მხრიდან რომ თქვათ, რომ ჩვენ სასამართლო გვინდა შევქმნათ სრული ტოტალური რეფორმა ჩასატარებელი. და ამას ამტკიცებს თუნდაც ჩვენი მოსამართლეების გასაუბრება პარლამენტში, მე რამოდენიმე ესე დავარქვათ სიუჟეტს უყურე და პირდაპირ გეტყვით, ვერ ტოვებს ეს სასიამოვნო და კარგ შთაბეჭდილებას, ასე რომ გვჭირდება სრული რეფორმირება სასამართლოსი, რომ ჩვენ და ჩვენმა შვილებმა იცხოვრონ ნორმალურ საზოგადოებაში და სასამართლო არის გარანტია თქვენთვის, თავისუფალი მასმედიისთვის და რაც მთავარია არჩევნებისთვის. შეიძლება 30 წელი ჩვენ 30 წელი შეიძლება ვისაუბროთ არჩევნების გაყალბებაზე, მოსყიდვაზე, კარუსელებზე, იცით რა, საზოგადოებას დაიღალა, ჩვენს უყველა თითოეული ჩვენთაგანი დავიღალეთ და თუ ეს უახლოეს პერიოდში არ გავაკეთეთ, პირდაპირ გეტყვით. 20 ხო ვიზახით რომ ძიმე იქნება არჩევნებისთვის. 20-24 იქნება უმძიმესი საქართველოსთვის, ჩვენთვის პირადად, ყველა ჩვენთაგანისთვის მე არ გამოვყოფ. იმ ხელისუფლებაში ცხოვრობ. ჩვენი საზოგადოების ნაწილი ამ შემთხვევაში მუშაობს, ესე არ არის? მათთვის რა, სხვა ქვეყანაში არიან? თუ ეს ილუზია ძალიან ცუდია. მაშინ ეს უნდა გამოკეთდეს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არის აუცილებლად გადასაწყვეტი. რაც შეეხება ქარხანას, ეს არის კლასიკური მაგალითი, საბჭოთა მაგალითი, როგორ შეიძლება კეთილსინდისიერი პატიოსანი, არჩევნა ბევრი ისაუბრა ამ თემაზე, კვალიფიციურ დონეზე, ვიდრე მე შემიძლია კომენტარი გავაკეთო, ჩვენ უბრალოდ როგორც ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი მოგახსენებთ, რომ ეს არის კლასიკური მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება კეთილსინდისიერი მყიდველი, კეთილსინდისიერი ინვესტორი დაიჩაგროს იმიტომ, რომ ვიღაცას ეს ქონება უნდა. და ეს არის მართლაც უნიკალური ქონება. მე ვიტყოდი ქალაქში ერთ-ერთი უნიკალური დიდი მეცენატი სარაჯიშვილის აშენებული, რომელიც
პრაქტიკულად, მე ვიტყოდი, რომ აი ანალოგიც კი არა აქვს იმ ენოთეკას, რომელიც იქ არის, ეს არის ისტორიული ენოთეკა, თვითონ ადგილია ისტორიული და რაც მთავარია, ნახეთ რა არის, მე ვიყავი ამას წინათ როგორც ჩვენი წევრი ღვინის ქარხანა არის ჩვენი წევრი, ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს წევრი და როდესაც დავესწარი თავისუფლების ქარხნის პრეზენტაციას, გამიჩნდა იცით რა დავარქვათ ესეთი რაღაც გახსენების და დაუშვათ ძველ დროსთან რაღაც კავშირის მომენტი, ამ შემთხვევაში დროთა კავშირი არ დაირღვა. როდესაც აკაკი ბაქრაძის ლექციებზე დავდიოდი. აი რაღაც ანალოგი, იმიტომ რომ იქაც თავისუფლება უნდა და იმ რაღაც პატარა ჯგუფს, რომელიც აკაკი ბაქრაძის ლექციებს ესწრებოდა. და აქ ლექციები არ იყო, ეს იყო პრეზენტაცია, მაგრამ დავინახე ანთებული ახალგაზრდები, რომლებიც არა მარტო იმიტომ მოდიან იქ, რომ ლუდი მიირთვან და თქვათ ქარხანაში რაღაც დრო გაატარონ, არა, მათ უნდათ რაღაც დამოუკიდებელი კუნძული, ამიტომ ვიძახი, რომ არჩილი დამეთანხმება, რომ სწორედ ქარხნის დამფუძნებლებმა შექმნეს ეს თავისუფალი კუნძული. არაჩვეულებრივი ადგილი, სადაც ახალგაზრდები იკრიბებიან და მოდით მე მინდა მივართოთ მოსამართლეებს, რომ ობიექტურები იყვნენ. და ერთი რამ მინდა კიდევ თქვა, დამოუკიდებელი სასამართლო, ამაზე სრული კატეგორიულობით და პასუხისგებლობით ვამბობ. მე 4 ქვეყანაში ვემსახურე ჩემ ქვეყანას ელჩის რანგში, მათ შორის განვითარებაში, განვითარებად ქვეყნებში, ხორვატიაში, მონტენეგროში, მაგრამ მსგავსი პრეცედენტები აი რთულ ვითარებაშიც კი, რომელშიც დაუშვათ ხორვატიაც იყო, მონტენეგრო ძალიან მე ვიტყოდი, რომ პრაქტიკულად არც ყოფილა. და ნახეთ რა ხდება, აქ არის ერთი ძალიან ხაზგასმელი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ მოსამართლეები არ არიან ხელშეუხლებები. დიდი ბოდიში ჩვენ ზეწოლა არ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, სასამართლოზე, იმიტომ რომ სასამართლო გვინდა რომ დამოუკიდებელი იყოს, მაგრამ ესეთი დამოუკიდებელი არა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ვიღაცა მოსამართლეებს თავის დროზე პასუხს არ მოკითხავს. და დიდი ბოდიში ნუ იზამენ ისე რომ მოსამართლეები გასამართლდნენ თვითონ. ეს არის ძალიან მძიმე кейსი და გვინდა ჩვენ ესეთი პრეცედენტი შექმნა, როდესაც და გადახედეთ აბა 80-90-იანი წლები პრივატიზაცია ჩატარდა კი საქართველოში ნორმალურად პოსტსაბჭოთა პერიოდში, მაშინ გამოდის რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გადავხედოთ ქალაქში, რეგიონებში, არჩილ ესე არ არის, რა არის სწორად, ხო, სწორად პრივატიზირებული როგორ იყო, ვინ დაკარგა თქვენ რომ თქვენ გამოსტილება გაქვთ, ხო, დიპლომატებთან ურთიერთობის მათ შორის ზანდებოით ელჩში და ჩვენთან საქართველოს ელჩებთანაც გაქვთ ურთიერთობა, მათი დამოკიდებულება როგორია, შეხედულებები არის თუ არა მათთვის ესეც თქვა ერთ-ერთი ნომერ პირველი საკითხი, რომელზეც მათ შორის ხელისუფლებას ესაუბრებიან. იცით რა, პირდაპირ გეტყვით, მე აი აბსოლუტურად სრული პასუხისგებლობით ვამბობ, ამ მომენტსაც ესე მინდა აი განსაკუთრებულად აღნიშნო, რომ ჩვენ არავინ არ გვრევდა 4 ქვეყანაში გახდით ელჩი, მაგრამ ესე ინტენსიურად არავინ არ გვრევდა თავის შიდა საქმეში. და რახან ჩვენ ელჩებს ვრევთ ჩვენ თვითონ და ამას მთავრობა აკეთებს, ხელისუფლება აკეთებს, არა ეხა ბოლო 7 წელი, არა ეს სისტემატურად გრძელდება დაწყებული შევარდნაძის პერიოდიდან დამთავრებული დღემდე. რახან თხოვთ რეკომენდაციას დახმარებას, მაშინ გავითვალისწინოთ და მოусმინოთ იმ ქვეყნების ამ შემთხვევაში პოზიციას. თუ არ ვთხოვთ და არ გვინდა რომ ჩავერიოთ და რეაქცია გვაქვს, მაშინ ჩვენ თვითონ მართოთ ეს ქვეყანა და არავინ არ შეერევა ზედმეტად. მე გეტყვით, კომუნიკაცია ყოველდღიური არა, მაგრამ ძალიან ხშირი მაქვს ელჩებთან. ჩვენ რეალურად ხშირად გავდივართ ამ საკითხებს და ძალიან წყდება გული იმაზე, როდესაც კულუარულად ელჩი გეკითხება, რა ხდება აი ამ სიტუაციაში, ეს ეხება ანაკლიას, ეს ეხება TBC-ს, ეს ეხება თუნდაც სხვადასხვა кейსებს, რომელიც მნიშვნელოვანია. თქვენ როგორ ფიქრობთ, მათ არ აქვთ ის ინფორმაცია, პირდაპირ გეტყვით, შეიძლება ბექა თქვენზე და ჩემზე მეტი ინფორმაცია გქონდეთ რაღაც თქვათ ასპექტებში, რაღაც სექტორებში და პირდაპირ ვიძახი, ეს მარტო აქ არ ჩერდება ეს ინფორმაცია, ეს იგზავნება, ეს არის მათი ყოველდღიური საქმიანობა დიპლომატის, საელჩოსი, რომ ყველა ის რთული кейსი, მნიშვნელოვანი თემა გააგზავნოს თავის ქვეყანაში, თავის საგარეო საქმეთა სამინისტროში, რომელიც მერე ცირკულირებს მთლიანად იქ სხვადასხვა უწყებებში და ასე შემდეგ. ასე რომ თუ გვინდა რომ მართლაც რაღაც იცით რაღაც აი შევქმნათ, ხო გვინდა რომ დამოუკიდებელი სახელმწიფო იყოს, არა, ვეცადოთ რომ ჩვენ თავს ჩვენ თვითონ მივხედოთ. არავინ, ვერც ერთი საელჩო, ვერც ერთი ელჩი, ვერც ერთი ქვეყანა
ჩვენ გასაკეთებელ საქმეს არ გააკეთებს და ამიტომ ვიძახი რომ შეიძლება ამის დაძლევა სულ არის 300-მდე მოსამართლე საქართველოში თუ არ მეშლება 280-ი აი ეს არის რაოდენობა და ეს უნდა გაიზარდოს აუცილებლად ხორვატიის მაგალითზე გეტყვით რომ 800-მდე მოსამართლეა ხორვატიაში მთლიანად ქვეყანაში ჩვენს გვჭირდება მოსამართლეები ინფრასტრუქტურა და გვჭირდება კვალიფიციური მოსამართლეები და გაიყო ესეთი შემთხვევა არ დავასახელებ იმ ქვეყანას როდესაც მოიწვიეს უცხოელი მოსამართლეები და დიდი ბოდიში რა გვჭირს ესეთი რომ უცხოელები მოვიწვიოთ და უცხო ენაზე მოусმინოს ჩვენმა თუნდაც რომელიმე კახეთში რეგიონში მაგალითად კახელმა კაცმა მოусმინოს ფრანგულად ან ინგლისურად თავის განაჩენს არ გვჭირს ეს შეგვიძლია არის ბრწყინვალე წარმომადგენლები არიან არჩილ დამეთანხმებით თქვენ ხართ ერთ-ერთი სხვათა შორის ვინც ამ იურიდიულ თემაზე მუშაობს და გამოცდილი ადამიანია ადვოკატია არიან იურისტები რომლებსაც შეუძლიათ მართლაც კარგად ამ შემთხვევაში დაალაგონ ეს სისტემა, როგორც მათ უნდათ თავრობის და რა თქმა უნდა პოლიტიკური ნება უნდა და უნდა თავრობის დახმარება და ხელფასი უნდა კონდეს მოსამართლეს, რომ ყველაფერს ხო არ გადავაბრალებთ ამ შემთხვევაში ერთ ინდივიდს მოსამართლეს, ხო? მას უნდა კონდეს გარანტირებულად დაცული უნდა იყოს ეს თავისი ხელფასით, თავისი სამსახურის გარანტიით და ასე შემდეგ. ბატონო, doing business rating-ი წავიკითხე რამდენიმე წუთის წინ, მე-7 ადგილზე ჩამოვედით, ქულა გაგვეზარდა, მაგრამ ამერიკამ გადაგვას რომ უფრო მოემატეთ ასე თქვა, სულ ჰქონდათ, ანუ მსგავსი რეიტინგები როცა ათეულში ვართ, ჩვენ არ ვაჭარბებთ, როცა ვსაუბრობთ სასამართლოს მნიშვნელობაზე, ხო? არ აქვს თქვა აზრი გრძელვადიან პერსპექტივაში თუ სასამართლო არ გვექნება ნორმალური ჩვენ არც ინვესტიცია გვექნება ბევრი და ვერც ქვეყნის განვითარება იქნება მის დემოკრატიული ინსტიტუტების ხო გარშემო დღეს ნებას რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი და რეფორმები გატარდეს ხედავთ ვიცით რა პირდაპირ გეტყვით აი გამოჩნდება დღეს 4 საათზე თუ გადაწყვეტილება იქნა არ მინდა მე ჩავერიო და იმედი მაქვს ვიტოვებ იმედს არჩილ რომ ეს ყველაფერი რაღაცა კეთილსინდისიერი დამფუძნებლების და მყიდველების ანუ ღვინის ქარხნის მფლობელების სასარგებლოდ დამთავრდება, ამაში დარწმუნებული ვარ, მაგრამ თუ ესე არ დამთავრდა, მაშინ პირდაპირ გეტყვით, რომ არ არის კეთილინება, არავითარი სურვილი არ არის ამისი და კიდევ ვიზახი, დამოუკიდებელი მოსამართლე არ ნიშნავს, რომ აკეთოს ის, რაც მას უნდა. ესე არ არის დიდი ბოდიში. ნახეთ, აბა ავიღოთ გერმანია, საფრანგეთი, აბა გადაცდეს რაღაცას განსაკუთრებულად და кейსი მძიმედ დაირღვეს. ესე არ ხდება. ის, რაც გასაკეთებელია კეთილსინდისიერად, უნდა გაკეთდეს კეთილსინდისიერად. იქ ასრულებენ მეორე საკითხი კიდევ გარდა თქვა პროცესის წარმატებით დასრულებისა არის მისი ხანგრძლივობაც ხო ესეც პრობლემაა ხა როცა შენ რაღაც პროცესს დაასრულებ და 5 წელი გაჩერებულია ფაქტიურად და ინვესტიცია არ შემოწე ეგ მეორე პრობლემაა რომელიც ახსოვე მნიშვნელოვანია doing business rating-ის რო შეიცით რა არის ბექა ძალიან ოპტიმისტურად მე თელი ჩემი ცხოვრება ვიმუშავე საგარეო საქმეთა სამინისტროში 25 წელი და ის რაც ახლა თქვა გვაქვს აი მოცემულობაში აი ამისთვის მართლა ჩვენი თაობა იბრძოდა რომ რაღაცა მართლა ევროპულ გზაზე დამდგარიყო ეს ჩვენი ქვეყანა და იგივე doing business-ი ეს არის ფანტასტიკური როცა შენ ხარ მე-7 და ამ შემთხვევაში 10-ში შედიხარ მაგრამ ერთია როცა არის მაჩვენებელი მაგრამ მეორეა რეალობა ხანდახან პირდაპირ გეტყვით აი ხა ჩემი გადასახედიდან ეს მაჩვენებელი რეალობას ცდება მარტო ის არ არის doing business-ის ლისტში იყო მე-7 როდესაც რეგისტრაცია 2 დღეში შეგიძლია გააკეთო შენი ამ შემთხვევაში ბიზნესის თავარია მერე როგორ ვითარდება ეს ყველაფერი და აბა კითხეთ ხა დამფუძნებლებს ღვინის ქარხნის 5 წელი რო დავაქვთ ვართ ჩვენ მე-7 ადგილზე არჩილ მათთვის ეს არის 1000 ადგილი იმიტომ რომ 5 წელიწადი და სხვათა შორის საინტერესო ის არის მე ხა ძალიან მოკლედ ვიტყვი რომ თვითონ ადვოკატებმა მოდავე მხარის აღნიშნეს რომ მათ სადაო კეთილსინდისიერ მყიდველებთან არაფერი არ აქვთ და ეს მოხდა 2003 უпростоრად 4 წელს დიდი ბოდიში თუ სადაო არ აქვთ მაშინ რატო იღებს სასამართლო წარმოებაში ამ სარჩელს რატო მიიღეს ეს არის ძალიან გასაკვირი ნახეთ რატო მიიღო სასამართლომ სარჩელი როცა თვითონ იძახიან ადვოკატები რომ ჩვენ მათთან დავა არ აქვს მაშინ ვინც 2004 წელს იყო მფლობელი და ვინც გადაყიდა ეს ქარხანა თუ როგორც იყო მაშინ იმაზე დავა აი ამაშია თელი ფილოსოფია ამიტომ დავიცადოთ მე კიდევ იმედს ვიტოვებ
არ მინდა რომ რაღაც ერთგვარი ზეწოლა გამომივიდეს სასამართლოზე, მაგრამ მოსამართლე არის ისეთივე მოქალაქე ბექა როგორც თქვენ, მე, არჩილი და ჩვენი საზოგადოება. და მოსამართლემ უნდა იცოდეს, რომ მისი შვილებისთვის და მისი მომავალი თაობებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს და ერთი თუ შეიძლება დავამატებ. 99 წელს ვიყავით პალერმოში ჩასული, ეს იყო უნივერსიტეტის დელეგაცია. და იქ მეგვიყვანეს და გვანახეს ერთ-ერთი მოსამართლის, რომელიც იქ ააფეთქეს მანქანაში თავის სახთან სახლი და გითხრეს სიამაყით იტალიელებმა, სიცილიელებმა, რომ აი ის მოსამართლე გვარი ნამდვილად არ მახსენდება, ცხოვრობდა ამ სახლში. მაშინ ვიყავი დაახლოებით 20 წლის, სტუდენტი ვიყავი, უკვე ამთავრებდი და ჩემთვის რაღაც ოდნავ ისეთი ის იყო, ისეთ მოსამართლე, რომელიც თავის პრინციპებს შეეწირა. ეს იყო სიმბოლო. და იმიტომაც არის ისეთ შექმნეს ევროპელებმა შექმნეს ღირსეული სახელმწიფო, იმიტომ რომ იყვნენ ადამიანები, ვინც წირავდნენ თავს პრინციპების, იდეის და თავისი პროფესიონალიზმისთვის და მოდით იცით რა არის ხა მე არ ვიცახი რომ მანდამის თავი გავწიროთ მოსამართლებს ამისთვის არ მოუწოდებთ პირდაპირ მნიშვნელობით მაგრამ არაფერი არ არის იმაზე სასიამოვნო როცა შენ მოქალაქეური აი ესეთ ღირსეულ პროფესიულ მოვალეობას შეასრულებ. დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ მოარჩეულ პროცესზე ცხადია რომ ჩვენს მაყურებელს საქმის კურსს ჩავაყენებთ დეტალებს რომელიც და იმ გადაწყვეტილებაზე რომელსაც სასამართლო მიიღებს არჩილ თავბაგარი და სანდრო ჭომბურიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები მადლობა მათ კიდევ ერთხელ გადაცემაში მომბრძანებისთვის ჩვენ რეკლამაზე გავდივართ რამდენიმე წუთში კი ბრუნდებით უკვე რუბრიკით და სტუმრით. მთავრობის კანცელარიაში მთავრობის ხდომა მიმდინარეობს, სადაც თელარა გელანტია იმყოფება. წინასწარ ინფორმაციით გაკეთდა განცხადებები უკვე თელარა დილა მშვიდობის მოგესალმებით. შეეხო თუ არა პრემიერ-მინისტრი Doing Business-ის რეიტინგს, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა. არაბექა პრემიერს Doing Business-ის რეიტინგში საქართველოს ერთი პოზიციით გაუარესებასთან დაკავშირებით კომენტარი არ გაუკეთებია. ყოველ შემთხვევაში მთავრობის ხდომის დაწყებამდე შეიძლება მას ჯერ ნანახიც არ ჰქონდა ეს რეიტინგი, თუმცა სხვა თემაზე, სხვა ორ თემაზე გააკეთა პრემიერმა შეფასება. პირველი ეს იყო აშშ-ის წარმომადგენელთა პალატის მიერ საქართველოს მხარდამჭერი ორპარტიული აქტის მიღება და მეორე თემა შეეხებოდა თბილისში აბრეშუმის გზის ფორუმს. პრემიერი თვლის, რომ ეს ფორუმი ძალიან წარმატებულად ჩატარდა და ამას მოწმობს დელეგატების რაოდენობა, რომელიც 2 დღის განმავლობაში ფორუმს ესწრებოდა და ის ბიზნეს შეხვედრები, რომელიც დედაქალაქში გაიმართა. გიორგი გახარია მიიჩნევს, რომ მსგავსი ფორუმები ზრდის საქართველოს მნიშვნელობას და ფუნქციას რეგიონში. აბრეშუმის გზის ფორუმი, რომელიც თბილისში ჩატარდა, მე-13 იყო ძალზედ წარმატებული, რაც დასტურდება პირველ რიგში მონაწილეთა რაოდენობით. ამ ფორუმში წელს მიიღო მონაწილეობა 2000-ზე მეტმა დელეგატმა. ასევე მინდა აღნიშნო, რაც ძალზედ მნიშვნელოვანია, 2 დღის განმავლობაში იყო დანიშნული 300-ზე მეტი ორმხრივი ბიზნეს შეხვედრა და მოლაპარაკება. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს ჩვენი ქვეყნის ფუნქციის, როლის, როგორც დამაკავშირებლის ორი დიდი ცივილიზაციის გაძლიერებას და რა თქმა უნდა ეკონომიკურ კონტექსტში ეს არის პირველ რიგში ტრანსპორტი, ლოგისტიკა, ტურიზმი და ყველაფერი რაც ეკონომიკის გაძლიერებას ეხება. ასევე პრემიერმა კომენტარი გააკეთა, როგორც აღნიშნეთ, აშშ-ის წარმომადგენელთა პალატის მიერ საქართველოს მხარდამჭერი ორპარტიული აქტის დამტკიცებაზე. გიორგი გახარია მიიჩნევს, რომ ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს საქართველოს სტრატეგიული პარტნიორის მხარდაჭერას ჩვენი ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ამ აქტში კიდევ ერთხელ არის ხაზგასმული ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა საქართველოს დამოუკიდებლობისადმი. ამერიკა გმობს ქვეყნის ოკუპაციას და ასევე კანონში აღნიშნულია, რომ უნდა მოხდეს პროგრესი საქართველოსა და ამერიკას შორის თავისუფალი ვაჭრობის მოლაპარაკებების ნაწილში. მნიშვნელოვანია ეკონომიკური კომპონენტი ამ აქტის, სადაც ხაზგასმულია შესაძლო თავისუფალი სავაჭრო რეჟიმზე მუშაობის გააქტიურება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სრულად ახალ ხარისხობრივ საფეხურზე გადაიყვანს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობას. ასევე მინდა უცბელად გითხრათ, რომ ეს არის დადასტურება იმ წარმატებული რეფორმების, წარმატებული დემოკრატიზაციის, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ბოლო წლების განმავლობაში მიმდინარეობს.
მინისტრთა კაბინეტი დღეს დღესდღეობით გათვალისწინებულ 11 საკითხს განიხილავს. ხდომის დამთავრების შემდეგ ჩვენ ველოდებით აქ უკვე ძირითადად მათ შორის ეკონომიკური პროფილის მინისტრებს, იმედია მსოფლიო ბანკის ანგარიშზე უკვე ისინი მაინც გააკეთებენ შეფასებებს. ბექა. მადლობა თელარას, ცხადია დამატებით ინფორმაცია საქმის კურსის გამოშვებებში მოგაწვდით და რა ღირს კომერციული ფართები თბილისში და რომელი ყველაზე მოთხოვნადი უბნები. სწორედ ამ თემაზე ვაგრძელებთ საუბარს. სტატია ჩაფუჭაძე გვერდება პირდაპირ ეთერში და მას მისდობთ ვაჟა მებაღიშვილს, საქართველოს უძრავი ქონების ეროვნული ასოციაციის მმართველ საბჭოს წევრს და უძრავი ქონების კომპანია Noble Real Estate-ის დამფუძნებელს. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს ტრადიციულად ხუთშაბათს და ტრადიციულად ამ დროს უძრავი ქონების რუბრიკის სრულად საქმიანი დილის ეთერში და როგორც უკვე ბექა მახსენა დღევანდელი საუბრის თემა კომერციული ფართები იქნება ჩვენი სტუმარი კი ვაჟა მებაღიშვილია მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი თქვენს მაყურებელს ასევე მადლობა მოწვევისთვის ბექა ბატონო ვაჟა ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ იზრდება უძრავი ქონების ბაზარი ვითარდება რამდენად მიყვება ამ ყველაფერს კომერციული ფართების თემატიკა დინამიკაში როგორია ეს ყველაფერი და რაც ფასები იზრდება თუ მცირდება კომერციული ფართების მიღებულობა არის გაუფასრების 2019 წლის მესამე კვარტალში მოიმატა ამ საოფისე ფართების სივრცეებმა მაგრამ მოლოდინი უფრო დიდი იყო იმიტომ რომ დაანონსებული რამოდენიმე საოფისე ასეთი ბიზნეს ცენტრი არ გაიხსნა ან ვერ შევიდა ბოლომდე ექსპლუატაციაში გვექნებოდა დაახლოებით 25000 კვადრატული მეტრით უფრო მეტი საოფისე სივრცეები და ამ ეტაპზე თბილისის შემთხვევაში რეგიონებში სამწუხაროდ ესე დიდად არ გვაქვს იმის ფუფუნება რომ კონდეს ბიზნეს ცენტრები და კარგი იქნება თუ მოხდება ეს განშლა და ზოგადად გავა რეგიონებშიც და ანუ მხოლოდ თბილისია კომერციული თვალსაზრისით დღემდე აქტუალური და სხვა კომერციული თბილისის საოფისე სივრცეებს ამ ნაწილში ცხადია რომ მხოლოდ თბილისი ნუ შეიძლება მცირე წილი იყოს ასევე ბათუმში მაგრამ თუ street retail-ს გულისხმობთ სავაჭრო ცენტრებს, ნუ რეგიონებში, მაგალითად ბათუმში იგივე გვაქვს ესეთი სავაჭრო ცენტრები და საკმაოდ რამდენად შეცვალა სავაჭრო ცენტრების გახსნამ არსებული სიტუაცია რა ვითარებაა დღესდღეობით ფასებს ვინ განსაზღვროს ვინ ადგენს და რა ფასად შეგვიძლია ვიქირაოთ რაღაც კონკრეტულად კვადრატული საშუალო ღირებულება რა არის და მე ასევე გავყოთ სად არის ყველაზე ძვირი და სად არის ყველაზე იაფი თბილისის შემთხვევაში იცი რა გეტყვით რომ ამ კვარტალში შემცირებული არის ფასები რო გითხრათ რომ ეს რადიკალურად შეიცვალა და დაეცა ნამდვილად ესეთი სიტუაციაც არ გვაქვს. ნუ საშუალოდ იყო გასულ წლებში $35 კვადრატულ მეტრზე $30, დღეს ახეზე გვაქვს იგივე 27, 25, 23-მდე შეიძლება ჩამოვიდეს. საუბარი არის პრემიუმ და A-კლასის საოფისე სივრცეებზე. ჩვენი კომპანია ძირითადად ამ ნაწილში მუშაობს. მომხმარებელი სეგმენტურად ყავს პრემიუმი და A-კლასის მომხმარებელი. რა განაპირობა ფასების კლება? ფასების კლება განაპირობა როგორც კონკურენცია B-კლასის კატეგორიის საოფისე სივრცეებთან, იმიტომ რომ მათთან ფასები კიდევ ნაკლებია, რაც შესაბამისად უკვე კონკურენტუნარიან გარემოს ქმნის და იწვევს ფასის ცვლილებას, ასევე ის რომ ემატება საოფისე ახალი სივრცეები, ახლა მომავალ წელს ველოდებით, რომ დაახლოებით 4 ახალი ბიზნეს ცენტრი შეგვემატება ქალაქში, შესაბამისად ესეც დაარეგულირებს ფასს და კიდევ იქნება ფასის დაწევა. დღესდღეობით ყველაზე ძვირი სად ღირს კომერციული ფართი და რა არის ყველაზე ძვირი შემთხვევა? იცით რა არის ტენდენცია ალბათ უცვლელი არის გასულ წლებთან მიმართებაში, რადგან გასულ წლებშიც ჰქონდა ფასები უკაცრავად მოთხოვნა ვაკე, თაწმინდა, სოლოლაკი, ანუ ეს უბნები მოთხოვნად იყო ვერა, მაგრამ საბურთალოც რა თქმა უნდა თავის პოზიციაზე არის, იქაც არის მოთხოვნა და საკმაოდ აქტიური. უბნებთან მიმართებაში გულისხმობ ძირითადად ყველაზე ძვირი მთაწმინდა არის და რა თქმა უნდა საუბარი არის $35-30-ზე დღემდე, იმიტომ რომ არის ესეთი ბიზნეს ცენტრები, რომლებიც არის განთავსებული ისტორიულ სახლებშიც, მათ შორის და შესაბამისად ფასი მაღალი არის. როდესაც საუბრობთ, რა თქმა უნდა, A-კლას და პრემიუმ საოფისე სივრცეებზე. სად არის ყველაზე იაფი აქვე, საინტერესოა ყველაზე ძვირთან მიმართებაში ყველაზე დაბალი ფასი რა არის დღესდღეობით კომერციული ფასი? დაბალ ფასზე თუ საუბრობთ, ალბათ უფრო
უფრო პერიფერიებში არსებულ ბიზნეს ცენტრებში, სადაც ფასი შეიძლება იყოს $5 პირობითად და ესეთებიც გვაქვს $7-5 არის. ტენდენცია როგორია, ასე მინდა გკითხოთ, რამდენად იდება გრძელვადიანი კონტრაქტები იმ რეალობიდან გამომდინარე, ლარის კურსიდან გამომდინარე, ეკონომიკური რისკების გათვალისწინებით, რაც არსებობს, როგორი ტენდენცია, რამდენად არის, თქვათ, რაღაცა ეს ბუმი ამ სექტორს? ხელშეკრულებაში იდება ის პირობა, რომელიც ზუსტად ამას განსაზღვრავს და გათვალისწინებულად იდება ხოლმე პუნქტი და წერია გარკვევით, რომ შეიძლება ფასის მომატება ან დაკლება მოხდეს ამ ყველა ფაქტორების გათვალისწინებით და უკვე გაწერილი გვაქვს ხოლმე წინასწარ რამდენ პროცენტზე არის საუბარი. შესაბამისად ეს ამ რისკებს მეტნაკლებად გამორიცხავს და ის კომპანიები, რომლებიც დაინტერესებული არიან გრძელვადიანი ხელშეკრულებებით, ეს მათ არ აფრკოლებს, იმიტომ რომ მათაც თავის სტრატეგიული გათვლა აქვს და იციან რა ვადებში აწყობთ, რომ მეკონდეთ ეს ობიექტები ნაქირავები. თუ შევადარებთ, არ ვიცი, სხვა ქვეყნებს, რამდენად ფასი საქართველოში რამდენად იზრდება ამ კომერციული ფართების შემთხვევაში, რამდენად მისდევს იმ გამოწვევებს, რაც იცით როგორი მომენტი არის სხვა ქვეყნებთან მიმართებაში ფასი და იცით საერთო გლობალურ იმას თუ შევხედავთ მართლა არის იგივეობა ჩვენ ქვეყნებს შორის იმ კუთხით, რომ აქაც იკლებს, იმატებს, ან ცოცხალია მარკეტი და ეს ბაზარი არის ცოცხალი, თვითონ არეგულირებს რიგ შემთხვევაში ფასსაც და მოთხოვნა მიწოდების ნაწილშიც, აი ზუსტად ეს თუ არის სიმრავლე ამ ობიექტების, ეს განსაზღვრავს იმას, რომ ფასით შესაბამისად ადეკვატური იყოს. 174,000 კვადრატული მეტრი არის ჯამური მოცულობა და კიდევ როგორც გითხარით საუბრის დასაწყისში გვექნებოდა გაცილებით მეტი რამოდენიმე ის დაანონსებული ობიექტი, რომ შესულიყო შეგნებულად არ ვასახელებ ამ სამშენებლო. და ბოლოს ასევე მინდა რომ გკითხოთ, დრო ცოტა გვჩება, ასოციაცია რამდენად აი ეს რიცხვები, რაც გვაქვს სტატისტიკა, რომელიც არსებობს, რამდენად ადეკვატურია იმ რეალობისა, რაც ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ ვისაუბრეთ, რომ რაღაცა ძრავი ტრანზაქციების დროს ღირებულება არ ტარდება ხშირ შემთხვევაში ისე, როგორც სინამდვილეში შეიძლება იყოს. ასოციაციის მიზანი და გეგმები რა არის ამ კუთხით, ვიცი რომ გეგმა კონკრეტული. ასოციაციის ნაწილში ჩვენც ასოციაციაში გვაქვს ახლა მუშაობთ MLS სისტემაზე და გაგვიმართლა ძალიან ესეთი კომპანია არსებობს Realtina, რომელიც ამერიკისთვის ამზადებს ამ MLS სისტემას და დაემთხვა, რომ საქართველოდან მუშაობენ და ვაკეთებ ზუსტად ამ MLS სისტემას, რომელიც უტყუარ სტატისტიკას მოგცემს, რადგან უშუალოდ რეალტორებმა იციან და მე ამ შემთხვევაში რეალტორი ვარ და ყავს ქვეყანაში მხოლოდ 30 რეალტორი, რომლებსაც აქვთ ბეიჯი და უნიკალური კოდი, ამაზე ვისაუბრეთ. შესაბამისად, გვექნება ეს უტყუარი სტატისტიკა, რაც ძალიან შეუწყობს ქვეყნის განვითარებას ხელს. როდისთვის იქნება რა ეტაპზეა? დაახლოებით ერთ თვეში გვაქვს დაანონსებული ამ ბეტა ვერსიის გაშვება და ნახოთ იმედი მაქვს, რომ შევაწყობით. ასევე მინდა ამ საოფისე ნაწილში კიდევ გამომრჩევ თქვა, რომ stay office-ები, co-working office-ები ძალიან ხელს უწყობს აი ზუსტად ამ ფასების რეგულირებას, იმიტომ რომ აი ეს მსოფლიო ტენდენციებზე ვსაუბრობდით, იგივე რეგუსის საოფისე სივრცე დაუშვათ, რომელიც არის იყო დაუშვათ, დაიწყეს და შემდეგ მოყვა ამას ბევრი საოფისე სივრცეები შეიქმნა, რაც ზუსტად ეს არეგულირებს ფასს და იმ კლასის მიწოდებას, იმ ხარისხის, იმიტომ რომ Google-ის ოფისები არის ამ მომსახურებას უწევენ და Uber-ს. ამიტომ ძალიან საინტერესო არის ესეთი კომპანიების შემოსვლა მესამე კვარტალში სამწუხაროდ ეს რაღაცა არ გქონია შემოსვლა ესეთი მსხვილი კომპანიების და კაი იქნება თუ შემოვა. ნახოთ წლის ბოლოს კიდევ შევაჯამებთ ამ ყველაფერს რიცხვებში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. ვაჟა მებაღიშვილი საქართველოს უძრავი ქონების ეროვნული ასოციაციის მმართველი საბჭოს წევრი სტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა თათია ჭაფჭაძეს და მის სტუმარს კიდევ ერთხელ. საქმიანი დილას ამით ჩვენ ვასრულებთ. საქმის კურსის ეთერებში შევხვდებით დღის განმავლობაში. მადლობა ჩვენს მაყურებელს ყურადღებისთვის. დროებით.